BMG დილა მშვიდობის საქმიანად ვიწყებთ 27 მარტის დილას იდეაში თემით, რომელიც განსაკუთრებით აღნიშვნის ღირსად თვლი და რომელიც კვლავ მოექცა BMG-ს და მისი გუნდის ყურადღების ცენტრში. კვლავ მარი როჭიკაშვილმა დათვალა თუ რამდენ საწარმოს ფლობს სახელმწიფო და მეტიც BMG-მ გასცა პასუხი მთავარ კითხვას, რამდენად სწორია აქედან მოქმედი, ანუ ელემენტარულად რო ექვემდებარება ეფექტიანობის დათვლას რამდენი საწარმოა რეალურად მოქმედი სახელმწიფო საკუთრებაში მყოფი. მაშასე სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო 122 საწარმოს ფლობს და აქედან მოქმედი მხოლოდ 42-ია. BMG-ისთვის მიწოდებული ინფორმაციის თანახმად მოქმედი ობიექტები შემდეგნაირად გამოიყურება. მე ცხადია მხოლოდ ნაწილს ჩამოთვლი. საუბარია კომპანია მარაბდა კარძახის რკინიგზაზე. საქართველოს ნავთობისა და გაზის სერვისული კომპანია, შპს საქაერო ნავიგაცია, მთის კურორტების და განვითარების კომპანია, სახელმწიფო მომსახურების ბიურო, საქართველოს აეროპორტების გაერთიანება, საქართველოს ტელერადიო ცენტრი, შპს თვილავი ამშენი, შპს დემეტრე 96, შპს თერმული წყლები, საქართველოს პოსტა და კომპანია ბლექსი არენა ჯორჯია. ქონების ეროვნულ სააგენტოში ასევე აცხადებენ, რომ აქტიურად ხორციელდება საწარმოთა ოპტიმიზაციის პროცესი, რომელიც საწარმოების პრივატიზებას გულისხმობს. სააგენტოს მიერ მოწოდებული სტატისტიკის თანახმად სახელმწიფო საწარმოთა მართვის სამსახურში 2016 წელს 171 საწარმო ირიცხებოდა, 2017 წელს 128, 2018 წელს კი 6-ით ნაკლები, ანუ 122 გახლავთ. არსებული პორტფელიდან პრივატიზაციის რიგში იდეაში ალბათ ბევრი დგას და კერძო მფლობელობასაც ბევრი სიამოვნებით შეიღირსებდა, თუმცა არის ისეთიც, რომელთა დაბრუნებასაც თავად სახელმწიფო ცდილობს. სოჩის ბლექსი არენაზე გამახსენდა ახლა 9 ივლისს ბლექსი არენაზე ლეგენდარული ჯგუფის Led Zeppelin-ის წევრი მუსიკოსი რობერტ პლანტი იმღერებს. შემდეგ დღეებში კი ფესტივალი ტრადიციულად ბათუმში გაგრძელდება, მათ შორის მის კორტებზეც. 20 ივლისს მსმენელის წინაშე ლეგენდარული ტრომბონ შორტი წარდგება, შემდეგ დღეებში კი რობერტ გლასპერი, ტეილორ მაკფერინი, კრისტიან სკოტი, ტერას მარტინი და უამრავი სხვა ვარსკვლავი. ამ ამბავში გულწრფელად ყველაფერი გადასარევია და ძალიან კარგია, რომ არა კვლავ რიტორიკული კითხვა, რომელიც აუცილებლად გახდება BMG-ს ეთერების განხილვის თემა, რამდენად ეფექტურად და სწორად იხარჯება გადასახადის გადამხდელთა თანხები, რომლებიც სწორედ თქვენ, ჩვენი მაყურებლები ბრძანდებით, მათ შორის ლეგენდარული რობერტ პლანტის ჩამოყვანის მთავარი ფინანსური დონორები საქართველოში. ფულს ამით შესაძლოა სხვა შოულობს, ვერაფერს გეტყვით დადასტურებულად, მაგრამ აი საქართველოს მოქალაქეთა ფულით რომ ჩამოდის ეს ლეგენდა კაცი და სხვა ვარსკვლავები, ამას წყალი ნამდვილად არ გაუვა. ყველას გახსოვთ ალბათ პრემიერ-მინისტრის თხოვნა ითითება ქალაქის მერად რამდენიმე კვირის არჩეული კახა კალაძის მიმართ, როცა კვირიკაშვილმა რუსთაველის გამზირზე ლაღიძის წყლების ტრადიციული სავაჭრო ზონის აღდგენის შესახებ საჯაროდ ისაუბრა. მაშინ ამაზე ბევრი დაიწერა, BMG-მაც მოიკითხა ამბავი, თუმცა სამართლებრივ საკითხებში საკმაოდ ჩახლართული ბიზნესის თემა ყველა მალევე მიივისყა, ყოველ შემთხვევაში საჯარო გამოცვლებში ეს თემა აღარავის უხსენებია. ჩვენ კიდევ ერთხელ უბრუნდებით ამ თემას, მით უმეტეს აღმოჩნდა, რომ ისტორიული კაფეს ლაღიძის წყლების ყოფილი მფლობელებისთვის, ანუ საუბარია მიტროფანე ლაღიძის შთამომავლებისთვის, დაბრუნების პროცესი ჯერ არ დაწყებულა, ირკვევა, რომ მოლაპარაკებები კვლავ გრძელდება, აქამდე დედაქალაქის მერია ახლანდელ მფლობელებთან კონსულტაციებსაც მართავდა, თუმცა როგორც მიტროფანე ლაღიძის შულთაშვილი ამბობს, ამასობაში მოლაპარაკებები ყოფილ მფლობელთანაც დაიწყო, თინათინ ლაღიძის ინფორმაციით ლაღიძეების ოჯახის წევრები დედაქალაქის მერიის წარმომადგენლებსაც შეხვდნენ, თუმცა საუბარი
ზოგად საკითხებს შეეხო, თუ რა ფორმით დაუბრუნდება მიტროფანელაღიძის შთამომავლებს კუთვნილი ტერიტორია, ეს ჯერჯერობით უცნობია. ემილ ავდალიანის ვიდეობლოგების გულშემატკივრებს და ქართული ბიზნესის ისტორიების ერთგულ მაყურებლებს ისტორია შეიძლება გეცნოთ კიდეც მიტროფანელაღიძის შთამომავალი ყვება, რომ ბაბუამის ქონება კომუნისტებმა ჩამოართვეს, რის შემდეგაც ის სახელმწიფო მფლობელობაში გადავიდა. ეს იყო 2007 წლამდე, ვიდრე პრივატიზაციის მაშინდელი პროცესისას ამ ყველაფერს ეკონომიკის სამინისტრომ არ გაყიდა. თინათინ ლაღიძე მერიისგან შემდგომ ნაბიჯებს ელოდება, ჩვენც ველოდებით, რა გზას გამონახავს მთავრობა კერძო მესაკუთრისგან ქონების გამოსყიდვის უფლების მისაღებად და განსაკუთრებით საინტერესო მომავალში ცხადია ამ ბიზნესის ბედიც იქნება. საბჭოთა კავშირის გავლენების კვალს აღმოაჩენდით კიდევ ერთი ისტორიის კითხვისას, რომელიც BMG ტექნოპარკის ინფორმაციაზე დაღმობით მოამზადა და რომელიც საქმიანი დილის მაყურებელს აუცილებლად უნდა გაუზიაროთ. ეს არის ამბავი ჯორჯ კობიზე, იგივე გრიგოლ კობახიძეზე, რომელიც პირველი ქართველი იყო, რომელიც ამერიკაში საკუთარი გამოგონების წყალობით მილიონერი გახდა და ამის შემდეგ საბჭოთა კავშირისთვის ცხადია მიუღებელ ფიგურადაც იქცა. დღეს რაჭოლებსაც უნდა გაუხაროთ გული, სწორედ მათი კუთხიშვილი იყო გრიგოლ კობახიძე, რომელიც 1882 წელს სახლიდან გაიპარა და ბორჯომის ქარხანაში თავის გასატანად დაწყებული სამუშაოს პარალელურად სწორედ სხვადასხვა გამოგონებებზე მუშაობდა. 1907 წელს პოლონეთის გავლით იგი უკვე გერმანიაში მიემგზავრება, სადაც შუშის დამამზადებელ პატარა საწარმოში იწყებს მუშაობას. 1919 წელს დაგროვებული თანხით შეერთებულ შტატებში, მასაჩუსეტის შტატის ეტელბოროში, ეს ქალაქი ინაცვლებს და სწორედ იქ დაიწყო შუშის ქარხნის გამართვა. 9 წლის განმავლობაში პარალელურად ასევე ჯორჯ კობი General Electric-ში მუშაობდა. გამომგონებლური საქმიანობა არც ამ დროს მიუტოვებია, პარალელურად საკანცელერიო მაღაზიას ამუშავებდა, რომელშიც თავისივე გამოგონებულ კალმებსა და სხვადასხვა ნივთებს ყიდდა. 1922 წლისთვის Kobe Glass Products უკვე საკმაოდ მყარად უჭირავს ადგილი აღმოსავლეთ შეერთებული შტატების საკმაოდ მსხვილ ბიზნესებს შორის. როდესაც გრიგოლ კობახიძე შეძლებული კაცი გახდა, მილიონერი, იგი საქართველოში ინვესტიციებისთვის ჩამოვიდა, მაგრამ ბოლშევიკებმა მას ამის უფლება არ მისცეს. თუმცა მაინც მოახერხა თავის მშობლიურ სოფელში სკოლა, სამედიცინო პუნქტი და ეკლესია აეშენებინა. ამერიკაში მოღვაწეობის მანძილზე მან 60-მდე გამოგონება დააპატენტა, რასაც მისი კომპანიისთვის უფრო და უფრო მეტი პრესტიჟი და შესაბამისად შემოსავლების მოქონდა. მისი გამოგონებების მოკლე ჩამონათვალი ასეთია: ავტომატური საწერი კალამი, სამედიცინო მინის ამპულა, მინი-ნაძვის ხის სათამაშოები, მინის ნაძვის ხის სათამაშოები და ფერადი მინის ელექტროსანათები. მისი მოღვაწეობის ისტორიაში ასევე გამორჩეული ფაქტია გიორგი მაჩაბლისგან მიღებული შეკვეთა, რომელმაც მას განსაკუთრებული დიდება მოუტანა. სუნამუს ჭურჭელზეა საუბარი, რომელიც გამოყვანილი იყო ქართველი დედოფლის რეგალიებით, ოქროს გვირგვინი პატარა შუშის ზღვის თავზე. ჯორჯ კობის მშენებლობის ტექნოლოგიის ქართველ მეფესაც უწოდებდნენ და მის მიერ გამოგონებული ზემთკიცე შუშის ბლოკები და წყალგამძლე ბეტონი ცათამბჯენის ასაშენებლად სხვათა შორის დღემდე გამოიყენება. აი ესეთი არაჩვეულებრივი ისტორია გრიგოლ კობახიძესთან დაკავშირებით, რომელიც შეერთებულ შტატებში ჯორჯ კობის სახელით არის ცნობილი და საქართველოს ცხადია უნდა იცნობდეს თავის გმირებსაც. კიდევ ერთი გმირი გვერდება დილის ეთერის და ეს ანა ლაპიაშვილია, ანა დილამშვიდობის. დარწმუნებული ვარ, რაღაც საინტერესო გაქვს შენს მომზადებული გრიგოლ კობახიძის ისტორიის კვალობაზე. თუმცა ჯერ ვერაფერს ვაპატენტებ და შესაბამისად შტატებში მილიონობით სიაში ვერაფრით ვერ ხვდები, მაგრამ ისე ამ თემასთან დაკავშირებით უნდა ითქვას, რომ შესაძლოა დღეს საქართველოშიც ყოფილიყო, მათ შორის მისი გამოგონების წყალობით სხვადასხვა მშენებლობა წარმოებული, მაგრამ ფაქტია, რომ საბჭოთა პერიოდმა ისიც და კიდევ შესაძლოა ძალიან ბევრი ინვესტორი დააკარგვინა ქვეყანას. ნამდვილად ვერც ერთ მაგალითს დავასახელებ იმისას, პერსონა ნონ გრატად გამოცხადებული კობის ტექნოლოგია 90-იანებში თუ გამოიყენებოდა, მაგრამ სახსრეთის დაზუსტება
დაახლოებული მონაცემებით შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოში საცხოვრებლების უდიდესი ნაწილი სწორედ იმ პერიოდში, ანუ დაახლოებით 77%-ია საუბარი 1951-დან 90-იან წლებში აშენებული. საქალაქო ტიპის დასახლებაში ამ პერიოდში აშენდა მთლიანი საცხოვრებლების თითქმის 78%, ხოლო სასოფლო ტიპის დასახლებაში კი თითქმის 75%. ისევ საქსტატის ინფორმაციით ამ სტრუქტურაში მეორე ადგილს უკვე 1950 წლამდე აშენებული საცხოვრისები იკავებს, რომელთა წილიც დაახლოებით 12%-ის ფარგლებში, როგორც საქალაქო, ისე სასოფლო დასახლებებში. 2011 წლის შემდეგ ან შემდგომ აშენებული საცხოვრისების სტრუქტურაში ისინი უნიშნავ წილით არიან წარმოდგენილი დაახლოებით 2%-ის ფარგლებში. აი 2017 წლის 1 მაისის მდგომარეობით შინამეურნეობის 41%, 100 კვადრატული მეტრის საერთო ფართობის მქონე საცხოვრისში 39%, 101 კვადრატული მეტრის საცხოვრისში 12.7% კი 31.50 კვადრატული მეტრის საცხოვრისში ცხოვრობს, ხოლო დანარჩენი 6.2% 30 კვადრატული მეტრის მქონე ფართობში. მზარდი დეველოპერული სექტორისთვის საინტერესო მონაცემებს შეიცავს სტატისტიკა და დარწმუნებული ვარ ზედმიწევნითაც აქვს უკვე ეს ყველაფერი ათვისებული. სამშენებლო სექტორის მოცულობით ჯერ თავად სექტორის სამშენებლო ვერ ეწევა საბანკოს, რომელიც სტაბილურ ზრდასთან ერთად არ სტაბილურ სიახლეებს გვაკლებს. და აგერ კიდევ ერთი ბანკი რესპუბლიკას ყოფილი სოციეტე ჟენერალის და მანამდე კიდე საქართველოს ბანკის ყოფილი პიარი ბევრი იარა თუ ცოტა იარა ნიუ-იორკიდანაც დაბრუნდა. თავის ძველ საქმიანობასაც დაუბრუნდა, ახალ საფეხურზე ცხადია. შოთა მაჭავარიანი, იგი VTB საქართველოს მარკეტინგის და საზოგადოებასთან ურთიერთობების მიმართულებას უხელმძღვანელებს ვიცე-პრეზიდენტის სტატუსით. სიდიდით საკმაოდ მნიშვნელოვანი ბანკი არის, თუ TBC-ს და საქართველოს ბანკს გამოვაკლებთ. ეს ადგილი ცოტა ხნის წინ ვაკანტური მას შემდეგ გახდა, რაც გიორგი ბარკალაიამ ტელეკომპანია იმეჩი გადაინაცვლა. მაჭავარიანმა შეერთებულ შტატებში წელიწად ნახევარზე მეტი დაყო, იგი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობდა, მათ შორის საინვესტიციო ფონდშიც და მე შოთიკო მაჭავარიანს მინდა წარმატებები უსურვო. ასევე მინდა მიულოცო VTB ბანკს ძალიან მნიშვნელოვანი და წარმატებული შენაძენი და დარწმუნებული ვარ ეს თვისებრივად ახალ დონეზე გაიყვანს ამ ბანკის კომუნიკაციების და სხვადასხვა ასე ვთქვათ პიარ ურთიერთობების საკითხებს. სხვათა შორის დღეს ერთ-ერთი ბანკის ყოფილი პიარ მენეჯერი ან მოდი ესე ვიტყვით კომუნიკაციების მიმართულების ხელმძღვანელი სოფო ბალავაძე ჩვენი სტუმარი იქნება, რომელიც 13 წლის განმავლობაში საქართველოს ბანკის ამ მიმართულებასაც ხელმძღვანელობდა და ეხლა კომპანია ვიონის კომუნიკაციების მიმართულებას ხელმძღვანელობს. სოფო ბალავაძე, როგორც გითხარით, დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ქალების ნარატივში. გვანცალაღიძეს დღეს მაქვს პატივი, რომ მე შეუერთდე და უმასპინძლო სოფო ბალავაძეს. მოდი ვნახოთ ქალების ნარატივის ანონსი. ქალების ნარატივის აქტუალური საკითხებით და თემებით დატვირთული სამუშაო კვირა გრძელდება. სამშაბათის გადაცემის სტუმრები არიან სოფო ბალავაძე, ვიონის საქართველოს საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი და თურქეთის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში ფატმა სერენ იაზგანი. ეს ქალების ნარატივია გვანცალაღიძესთან ერთად. პატივია უმასპინძლო დღეს ასევე თურქეთის რესპუბლიკის ელჩი საქართველოში. ის რამდენიმე თვე არაც შეუდგა საქმიანობას, საინტერესო ასევე მისი გეგმებიც და პრიორიტეტებიც. ანა მე მგონი შენ ჯერია უკვე შემომიერთე ამ თემაში, რამდენად გაინტერესებს თურქეთის ელჩის გეგმა და
ასე ვთქვათ, სამოქმედო პრიორიტეტები. გაცნობულა რომ ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე გველოდება დღეს ქალების ნარეტივის ეთერიდან და მხოლოდ ქალებისათვის არ იქნება საინტერესო, მათ შორის ეს ამბებიც. შემდეგ მიმოხილვის დაკავშირება ასევე არ შეიძლება რაღაც კონკრეტული სქესის მიხედვით იყოს დაყოფილი, მაგრამ დარწმუნებულია რომ ქალებსაც და კაცებსაც ერთნაირად დააინტერესებთ განსაკუთრებით 40 წელს ქვევით ახალგაზრდების პრაქტიკა, რომელთაც სხვადასხვა ქვეყნებში სინის საპენსიო სისტემებს მართავენ. მით უმეტეს რომ საქართველოში ეს თემა განსაკუთრებით საინტერესო მას შემდეგ გახდა, რაც ეკონომიკის სამინისტროს ინიციატივით ამ პროექტზე მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს. სხვათაშორის არაერთი პროექტის განხილვა ხდება საკანონმდებლო ორგანოში. მინდა გითხრა რომ თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვერდეს დილიდან ამ თემაზე. ცირე ისტორიული მიმოხილვით წავადგენ თემას და თათიას საპენსიო სისტემაზე ვსაუბრობ, რომელსაც საფუძველი ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის გერმანიაში ჩაეყარა კანცლერ ოტო ფონ ბისმარკის პოლიტიკის წყალობით, მაშინ პენსია 70 წლის ადამიანებს დაუწეს და თუმცა იმის გამო რომ პერიოდში სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 45-50 წელი იყო, სახელმწიფოს მიერ დაწესებული შეღავათებით მხოლოდ ერთეულები სარგებლობდნენ. როგორ შეიცვალა მას შემდეგ მდგომარეობა, რომელ ქვეყნებში იღებენ ყველაზე მაღალ პენსიას, ან ყველაზე დაბალს, როგორია ამ მიმართულებით ყველაზე საინტერესო თემა. საქართველოს მდგომარეობა, თათია ჩაფიჩაძე გვერდება დილიდან, სასაუბროთ, თათია დილომშვიდობის, მე დღეს შენი დახმარებით, მოკლედ BMG და საქმიანი დილა ერთხელ და სამუდამოდ მე მგონი დაანგრევს პარადიგმას და ასევე მითებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში არსებულ ფანტასმაგორიულ თუ რეალურ საპენსიო ანაზღაურებაზე. გისმენ და წარმატებები. დილომშვიდობისა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. საქართველოში ხშირად გაიგონებთ ფრაზას იმის შესახებ, თუ როგორი უზრუნველყოფილია სიბერე ევროპაში. ამ ფრაზის მიღმა კი ის მაღალი პენსიები დგას, რომელიც ბევრი ევროპული ქვეყანა, რომელსაც ბევრი ევროპული ქვეყანა გასცემს. განვითარებულ ქვეყნებში ძირითადად დაგროვებით განმანაწილებელი სისტემა მოქმედებს და სწორედ ეს განსაზღვრავს სიბერეში მაღალ შემოსავლებს. მოდი რა გავაკეთოთ, იცი? კიდევ ერთხელ გადავალოთ იმ ქვეყნების ჩამონათვალს თვალი, სადაც სიბერე მართლაც რომ, რა ვიცი, რა გამოვიყენოთ, თქვა, საამურია, საამაყოა, მოკლედ ხალხს უხარია, კი არ უხარია, გული არ წყდება, შეიძლება და ღირსეული სიბერე აქვს, ხო? რაღაცა ესეთია. ევროსტატის 2017 წლის მონაცემებით ნორვეგია არის ქვეყანა, სადაც საშუალო ყოველთვიური პენსია 2424 ევროა, რაც ლარებში რომ გადმოვიყვანოთ, თითქმის 7300 ლარია. ნორვეგიაში პენსია შედგება მინიმუმისგან, რომელსაც სახელმწიფო ყველა პენსიონერს ფიქსირებულად უხდის და დანამატისგან, რომელიც დამოკიდებულია შრომით სტაჟსა და ხელფასებზე. ნორვეგიის საპენსიო ბაზარზე კერძო პენსიების დაახლოებით 75% დაფინანსებულია სადაზღვევო კონტრაქტებით. რაც შეეხება საპენსიო ასაკს, ნორვეგიაში პენსიაზე 67 წლის ასაკში გადიან. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პენსია აქვთ ლუქსემბურგშიც 2078 ევროს ოდენობით და მე მგონი გასაკვირი არ არის, როდესაც ეს ორი ქვეყანა სახელდება ლიდერებში, საპენსიო ასაკი აქ 65 წელია, რამდენადაც ჩემთვის არის ინფორმაცია ცნობილი. ნამდვილადასიანა, შემდგომ პოზიციას კი 1809 ევროს ოდენობით დანია იკავებს გლობალური საპენსიო ინდექსის თანახმად ყველაზე სანდო საპენსიო სისტემა სწორედ დანიაშია, სადაც საპენსიო ასაკი 65 წელს შეადგენს. თუმცა აღსანიშნავია, რომ ბევრი პენსიონერი შრომით საქმიანობას პენსიაში გასვლის შემდგომაც აგრძელებს. დანიაში პენსიის მოცულობა მოქალაქის შრომითი სტაჟისა და ასევე დანიაში ნაცხოვრების წლების მიხედვით გინდება. უნდა ითქვას, რომ სახელმწიფო პენსიის გარდა მოქალაქეები ხშირად მიმართავენ დაგროვებით სისტემასაც, ანუ შრომითი საქმიანობის პერიოდში ხელფასის გარკვეულ ნაწილს ფონდში რიცხავენ და სიბერეში სახელმწიფო ამ თანხას მათ უკან უბრუნებს. დანიაში სიცოცხლის ხანგრძლივობა 78 წელზე მეტია. 1722 ევროა პენსიის მოცულობა ავსტრიაში, 1702 კი შვეიცარიაში. უზრუნველი საპენსიო ასაკი აქვთ, თათია, მინდა გითხრა ჰოლანდიელებს და შვედებსაც. ჰოლანდიაში პენსიის მოცულობა 1661, ხოლო შვედეთში, რაც მე ამოვიკითხე, 1659 ევროა. ნამდვილად გიორგი არ ცდები, სხვათა შორის შვედეთში პენსია 3 კომპონენტისგან შედგება, ესენია პირობით დაგროვებითი და გარანტირებული. პირობით დაგროვებითი ყალიბდება მუშაკთა შენატანით, რაც ხელფასის 16%-ია. ეს თანხა ანგარიშზე ირიცხება სახელმწიფო ვალდებულებების სახით, რომელიც იცვლება ქვეყანაში არსებული დემოგრაფიული და ეკონომიკური სიტუაციის გათვალისწინებით. საპენსიო ასაკი მოქნილია და საპენსიო შეღავათები შეიძლება 61 წლის ასაკიდან გამოცხადდეს. პენსიის მოცულობა მაღალია ბელგიაში, ფინეთში, ბრიტანეთში, ირლანდიასა და საფრანგეთში. რაც შეეხება ჩვენ მეზობელ ქვეყნებს, განვითარებული ქვეყნებიდან ჩვენს რეგიონში რომ ჩამოვფრინდეთ, ვნახავთ, რომ აქ მონაცემები რამდენჯერმე ნაკლებია.
უკაცრავად. საშუალო ყოველთვიური პენსიის მოცულობა მაგალითად თურქეთში 398 ევროა, რუსეთსა და აზერბაიჯანში 169, უკრაინაში 101, სომხეთში 76 და საქართველოში ყოველთვიური პენსიის მოცულობა ყველაზე ნაკლებია და ის სამწუხაროდ 61 ევროს ფარგლებში მერყეობს. მოკლედ უზრუნველ სიბერეზე გამოდვებული საუბრის მიუხედავად საქართველოში საპენსიო დანაზოგი მინდა გითხრათ რომ მოსახლეობის უმცირეს მიზერ ნაწილს აქვს ოფიციალური სტატისტიკით კერძო სადაზღვევო კომპანიებში საპენსიო შენატანს მეგობრებო სულ 23077 ადამიანი აკეთებს 13494 მოქმედი საპენსიო ხელშეკრულებით. ბოლო ერთ წელიწადში პენსიაზე მზრუნველი მოსახლეობის რაოდენობა სულ 1255 ადამიანით არის გაზრდილი. აი 12 თვეში კი კერძო საპენსიო სქემებში 6.300.000-ის აკუმულირება მოხდა. სულ საპენსიო რეზერვი დაახლოებით 26.700.000 ლარია, ოდნავ აღემატება, სიმართლე გითხრათ ამ თანხას. აღსანიშნავია ისიც, რომ ორ სადაზღვევო კომპანიას საუბარია GPI-ზე და ალდაგზე. სწორედ აგერ არიან წარმოსახული. სადაც პენსიის დაგროვებაა შესაძლებელი, სხვა შორის შარშან საქაერო ნავიგაცია შეემატა, კომპანიას 522 ხელშეკრულება აქვს გაფორმებული და 2 მილიონ ლარზე მეტი მოზიდულის. ჯამში ყველაზე მეტი წლიური შენატანი მაინც ალდაგშია გაკეთებული, 3.300.000 საჭარბებს. აქ 10,000-ზე მეტი ადამიანი აკეთებს შენატანს, 10,200-მდე. GPI-ში კი 775,671 ლარი გახლავთ შეტანილი. ვაგრძელებ პროლოგს. საამური სიბერის რა გითხრათ, მაგრამ აი ნიკოლა სარკოზის კვალ და კვალ კიდევ ერთი ქვეყნის მხოლოდ მოქმედი ლიდერი იკითხება ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ისრაელის პოლიციაში გუშინი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ბენიამინ ნეთანიაჰუს დაკითხვა მიმდინარეობდა. რას თუ არა საქმე კვლავ ბიზნესს ეხებოდა. საუბარი გახდა ჩემო ბატონო სატელეკომუნიკაცია კომპანია ბეზეკის ინტერესების გატარებაზე, რის სანაცვლოდაც ბენიამინ ნეთანიაჰუს საქმიანობა, აბა, თუ მიხვდებით, პოზიტიურად უნდა გაშუქებულიყო. ისრაელის პრემიერ-მინისტრის დაკითხვა გუშინ დილით მისივე რეზიდენციაში დაიწყო და ასევე გავრცელებული ინფორმაციით დაკითხვაზე არიან გამოძახებულნი მისი ოჯახის წევრები, მისი მეუღლე და შვილიც. მიუხედავად იმისა, რომ ბენიამინ ნეთანიაჰუ ამ საქმეში მოწმის სტატუსით იკითხება, იგი ამას ერთმნიშვნელოვნად მის წინააღმდეგ დევნად მიიჩნევს. მინდა გითხრათ, რომ ნეთანიაჰუს დაკითხვამ ხელი არ შეუშალა. აბა როგორ შეუშლიდა? ჩვენი მთავრობის დელეგაციის ვიზიტს, ანუ საუბარია პირველი ვიცე-პრემიერის დიმიტრი კუმსიშვილის შეხვედრებს იგივე ისრაელის ეკონომიკისა და მრეწველობის მინისტრთან. ისრაელის მინისტრია საუბარი, მის სახელი არის ელი კოენი. ვიზიტისას პირველი ვიცე-პრემიერის შეხვედრები წინასწარვე იყო დაგეგმილი კომპანია ელბიტთან და მის ხელმძღვანელ პირებთანაც, ჩემო ბატონო, BMG-თვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და სხვათა შორის ყოველთვის იყო ელბიტის განხორციელებული პროექტი საქართველოში, რომელსაც წამყვანი ისრაელური კომპანია საქართველოს საპარტნიორო ფონდთან ერთად ახორციელებს. მოგესწრებათ, საქართველოში ამ კოოპერაციის შედეგად სამოქალაქო გადაზიდვებისთვის, ანუ თვითმფრინავებისთვის საჭირო ნაწილების დამზადება წარმოება მოხდება. ალბათ ეს არის პირველი შემთხვევა ბოლო წლებში, როცა საქართველოს ეძლევა შანსი გლობალური ეკონომიკის, თუნდაც გადამზიდავების წარმოებაში ჭანჭიკად მაინც იყოს წარმოდგენილი, მაგრამ ვიცნობ რა ამ პროექტს ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ მასშტაბები, რაზეც ეს ერთობლივი საწარმო გავიდა, მოისაკლისებს, გნებავთ მასშტაბებს და გაცილებით მეტია ვატყობ ვიდრე ჭანჭიკებია. ისრაელში ვიზიტი გუშინვე ბოლომდე გახულდა რო იტყვია და სამინისტროს ინფორმაციით საქართველოს და ისრაელს შორის სავაჭრო ბრუნვის ზრდაზეც შედგა შეთანხმება. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, მხარეებს შორის არსებობს შეთანხმება, რომ 5 წლის განმავლობაში სავაჭრო ბრუნვა $1 მილიარდ მიაღწევს. ამ ამბების ფონზე კიდევ ერთი ამბავი უნდა გაუზიაროთ Forbes-დან ნინო კონტრაძის მომზადებული მასალა საქმიანი დილის მაყურებლებს, რომლის სათაურმაც ევროკავშირის 4 ქვეყანა, სადაც საქართველოს ყველაზე მეტ
მეტ პროდუქტს ყიდის ვიდრე ყიდულობს, თვალი განსაკუთრებით მოჭრა ალბათ ყიდულს ისევე როგორც მე და მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად სრულად ჩაშლილი მონაცემები მაყურებელს უკვე გავაცანით, გადავწყვიტე, რომ სწორედ ამ აქცენტით შევთავაზოთ ახლა უკვე სტატისტიკური მონაცემების მორიგი ანალიზი. მოკლედ, 2018 წლის იანვარ-თებერვალში საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან 446.9 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე თითქმის 11%-ით მეტია. აქედან ექსპორტი წინა წელთან შედარებით 30.9%-ით მეტი იყო, იმპორტი კი 4.2%-ით მეტი. დადებითი სავაჭრო ბალანსი კი საქართველოს ევროკავშირის წევრ მხოლოდ 4 ქვეყანასთან აქვს, როგორც აღვნიშნეთ. 12.600.000 დოლარი შეადგინა დადებითმა სავაჭრო ბალანსმა ბულგარეთთან. საქართველოს საანგარიშო პერიოდში ბულგარეთში ჯამში 34.600.000 დოლარის პროდუქცია გაყიდა და იმპორტმა ამ შემთხვევაში შეადგინა არც კი 22 მილიონი დოლარი. 1.100.000 დოლარის პროდუქცია გავიტანეთ ექსპორტზე. ესტონეთში იმპორტირებულმა პროდუქციამ კი წლის 2 თვეში მხოლოდ 486.300 დოლარი შეადგინა. დადებითი სავაჭრო ბალანსი ესტონეთთან 694.000 დოლარია. ლიტვაში ექსპორტირებულმა პროდუქციის მოცულობამ კი 17 მილიონ დოლარს გადააჭარბა, იმპორტი მხოლოდ 7 მილიონი დოლარი იყო. ლიტვასთან საქართველოს დადებითი სავაჭრო ბალანსი ძალიან მარტივი არითმეტიკით 10 მილიონ დოლარს აჭარბებს. მოკლედ, 1.800.000 დოლარს აჭარბებს დადებითი სავაჭრო ბალანსი კიდევ ერთ ქვეყანასთან, ეს არის მალტა. თუ კი იანვარ-თებერვალში მალტაში ექსპორტმა 2 მილიონს გადააჭარბა, იმპორტი იყო მხოლოდ 198.000 დოლარზე ოდნავ მეტი. იასურებ, რომ მართლა ძალიან სახასიათო და მნიშვნელოვანი ანალიტიკა იყო, დარწმუნებული ვარ ბევრისთვის BMG-ს გუნდიდან ეს მასალა გახდება სხვადასხვა თემების მომზადებისას ძალიან მნიშვნელოვანი წყარო, თუ როგორ უნდა წარმართონ ანალიტიკა საკუთარი სიუჟეტების და ნარატივის მომზადებისას. ეხლა კიდევ ერთი თემა საქართველოს მთელი ეკონომიკის ჩემდა მართლა გულწრფელად სამწუხაროდ შედარებისთვის ასაც ეხლა ვაპირებ ვერცერთ მონაცემთან ვერ გამოვიყენებთ, მაგრამ სანამ ბიზნესის სიახლეებზე გადავალთ ერთხელაც კიდევ ერთი თქვენი ჭირიმე Forbes-ული ამბავი ბოლო 2 თვეში Forbes-მა დათვალა და პლანეტის 500 ყველაზე მდიდარი ადამიანების ქონება არც მეტი არც ნაკლები 436 მილიარდი დოლარით არის შემცირებული. გული გაუსხდათ ბიჭებს აგერ სტუდიის ოპერატორებს, ისინი ნერვიულობენ ამ ამბის შემხედვარე. მხოლოდ გასულ კვირას უმდიდრესმა ადამიანებმა 191 მილიარდი იზარალეს, მიზეზად Standard & Poor's-ის და Dow Jones-ის ინდექსების რეკორდული შემცირება დასახელდა. სხვათა შორის უკვე 10 მილიარდ 300 მილიონი დააკლდა Facebook-ის დამფუძნებელს მარკ ცუკერბერგს. და ეს არ არის ცხადია მხოლოდ ინდექსების თემა. ეს უკავშირდება მათ შორის Facebook-თან დაკავშირებით აგორებულ სკანდალს და ცუკერბერგი მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში საფეხურით ჩამოქვეითდა. ეს ყველაფერი თუ დადასტურდა, კი არ უნდა ჩამოქვეითდეს, ვარისიც უნდა მოუვიდეს. Bloomberg-ის მონაცემებით Facebook-ის აქციების ფასი 14%-ით შემცირდა. იდეაში არც თუ წარმატებულად დაიწყო წერი ლარი ელისონისთვისაც ორაკლის დამფუძნებლის ქონება თითქმის 7 მილიარდით შემცირდა, 6 მილიარდ 200 მილიონით შეუმცირდა ქონება აქციების ვოლატილობის გამო. Warren Buffett-ს და პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანის ტიტულის მქონე ჯეფ ბეზოსის ქონება კი 6 მილიარდ 100 მილიონით არის შემცირებული. ლარი პეიჯმა 4 მილიარდ 600 მილიონი დაკარგა, სხვა შორის Bloomberg-ი ადასტურებს, რომ ყველაზე მდიდარი ადამიანების ქონება ამჟამად 5 ტრილიონ 200 მილიარდში ადგენს. ესე თulis Bloomberg-ი, Forbes-ი ცოტა სხვანაირად, ჯამში მეთოდოლოგია ბევრ რამეში იკვეთება. მაგრამ როგორც დაკვირდით, ეს იყო მხოლოდ შესავალი, რომ ჩვენ კვლავ დავუბრუნდეთ საქართველოს ბიზნესისა და ეკონომიკის ამბებს. რკინიგზის მოდერნიზაციის გამო ხითმშენი 2 უძრავი ქონება, მათი ქონება ამ შემთხვევაში უძრავი ქონება ექსპროპრიაციას დაექვემდებარება. ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით ბაგურიანში მრავალსართულიანი პარკინგი აშენდება, ეგება ესეთი თბილისშიც მოახერხოთ თქვენი მუხლების ჭირიმე. დონა გრუპმა თბილისში თემქაზე მიწის ნაკვეთი 14 მილიონ 80,000 ლარად იყიდა. არ ვიცი რა არის მიზეზი იმისი, რაც ხიფშენი ნომერი 2-ის
ქონების ექსპროპრიაციას ასე ვთქვათ, საფრთხე შეექმნა, მაგრამ სავარაუდოდ რაღაცა ახსნა ამასთან დაკავშირებით იარსებებს. ყველაფერზე ამასთან დაკავშირებით ანა ლაპიაშვილი გვეტყვის და გვეტყვის უმალ. ანა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, ვატყობ საკმაოდ საინტერესო კოლაჟი გაქვს მზად და გელით ყურადღებით. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, გიორგი. იმედი მაქვს, რომ ბიზნესი ახლების ეს ნაწილი იქნება ბევრ საინტერესო კითხვაზე პასუხი და მათ შორის ახალი კითხვების საფუძველიც ბევრი სიახლე ელოდება მაყურებელს, ასე რომ სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. რკინიგზის მოდერნიზაციის გამო ხიდმშენიორის უძრავი ქონება ექსპროპრიაციას უნდა დაექვემდებარო საქართველოს რკინიგზასა და კომპანიას შორის 711 კვადრატულ მეტრის მიწის ფასზე შეთანხმება ვერ მოხდა, რის გამოც ქონების ჩამორთმევა გახდა აუცილებელი. რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტის ფარგლებში დაგეგმილია 6 სარკინიგზო გვირაბის მშენებლობა, რომელთაგანაც უკვე დასრულებულია 5. პარალელურად მიმდინარეობს ქვიშხეთის ვარეს დამაკავშირებელ ორლიანდაგიან სარკინიგზო გვირაბსა და სოფელ ანეულას მიმდებარე არსებულ გვირაბებთან დაკავშირებით სამშენებლო სამუშაოები. ამავე პროექტის თანახმად საუღელტეხილო მონაკვეთზე სარკინიგზო გამტარუნარიანობა იზრდება 48 მილიონ ტონამდე. ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით კი ბაკურიანში მრავალსართულიანი პარკინგი აშენდება. ტენდერი მუნიციპალური განვითარების ფონდმა ურბანული რეკონსტრუქციის და განვითარების პროექტის ფარგლებში გამოაცხადა. რკინიგზის მშენებლობისათვის 14,5 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ეს ტენდერი თავის მხრივ მოიცავს როგორც შენობის პროექტირების, ისე სამშენებლო სამუშაოების ეტაპსაც. დაინტერესებულმა კომპანიებმა კი წინადადებები 19 აპრილიდან უნდა წარადგინონ. სამუშაოები კონტრაქტის გაფორმებიდან 1 წელში უნდა დასრულდეს. კომპანია ნაზურავი ბიოღვინის წარმოებას იწყებს. BMG-თან კომპანიის ხელმძღვანელი კოტე თოფურია ამბობს, რომ სპეციალური ბიოსერტიფიკატის მიღებას ისინი უკვე აპრილში ელოდებიან. მასერტიფიცირებელი ორგანო კავკასერტი, რომელიც ბიოსერტიფიკატს გასცემს, უკვე 3 წელია, რაც ვენახებზე ინსპექტირებას ახორციელებს. მათ ყველა მოთხოვნა შევუსრულეთ. აპრილში 3 წლიანი ვადა იწურება და ველოდებით სერტიფიკატს აღნიშნავს კომპანიის ხელმძღვანელი. მეურნეობაში პარალელურად მარნის მშენებლობა მიმდინარეობს, რომლის დასრულებაც ზაფხულშია მოსალოდნელი. კოტე თოფურია აღნიშნავს, რომ პირველ პარტიას ადგილობრივ ბაზარზე გაყიდიან პროდუქციის, თუმცა გეგმაში ჯამში ექსპორტზე გატანაა. როიალ ბატონიკის საქმიანობის არეალს აფართოებს და მის მიმდებარე ტერიტორიაზე ილიას ტბაში აშენებულ მუსიკალურ კუნძულს სექტემბრიდან მართვაში აიღებს. გია პირატაშვილი აღნიშნავს, რომ ფერუს ჯორჯია აკეთებს სასტუმრო ინფრასტრუქტურას როიალ ბატონის ახლოს, რომლის ოპერატორით შესაბამისად როიალ ბატონი იქნება. კიდევ ერთი კომპანია აქტიურდება, ეს დონა გრუპია, რომელმაც თბილისში მიწის ნაკვეთი 14 მილიონ 80,000 ლარად იყიდა. დეველოპერული კომპანიის მფლობელობაში თემქაზე ხელძმარის ქუჩა ნომერ 1-ში მდებარე არსებული მიწის ნაკვეთი და შენობები გადადის. თანხის გადასახდელად მათ 45 დღიანი ვადა ექნებათ. კომპანია თბილისში რამდენიმე საცხოვრებელ კომპლექსს ერთდროულად აშენებს. როცა კონკრეტულ ბიზნესს, კონკრეტულ ადამიანს ეხება საქმე, რეგულაციების დაწესებისას იწყება საუბარი ხოლმე, რომ ამის განხორციელება შეუძლებელია, ჩვენ ასე ვერ განვითარდებით. ამის შესახებ კახაკალაძე მისაუბრა ჟურნალისტებთან სადისტრიბუციო მანქანებისათვის რეგულაციების შესაძლო დაწესების შესახებ დასმული კითხვის საპასუხოდ. მერიის მუშაობა უკვე დაწყებულია ამ თემაზე და როგორც თბილისის მერი აღნიშნავს, თუ სადისტრიბუციო კომპანიებს ღამის საათებში მუშაობისთვის ხალხის დამატება სჭირდებათ, დაამატონ, რადგან ეს რეგულაცია ქალაქის განვითარებისათვის აუცილებელია. ამავე თემაზე სადისტრიბუციო მანქანების მოძრაობის განრიგის ღამის საათებში გადატანის ეტაპობრივად განხორციელებას ემხრობა დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ივა ჭყონია, რომელმაც თბილისის მერის განცხადებას უპასუხა. როგორც ივა ჭყონი აღნიშნავს, მნიშვნელოვანია, რომ პროცესი ეტაპობრივად მოხდეს და არ იყოს რეგულაციები ერთდროულად ამოქმედებული.
სოფლიოში სახელგანთქმული კომპანია Starbucks-ი კი კონკურსს აცხადებს კომპანიისათვის სრულიად ახალი ყავის ჭიქის შექმნაზე, რომელიც ეკოლოგიურად უფრო სუფთა იქნება და მისი უტილიზება ბევრად მარტივად მოხდება. ჭიქები, რომლითაც კომპანია ამ დროისთვის ყავას ყიდის, ქაღალდისაგან შედგება, თუმცა მასში ასევე შედის პლასტიკები, რომელიც ყავას სწრაფად გაციებისგან იცავს და ჭიქას უფრო მდგრადს ხდის. ამის გამო კი მისი უტილიზების პროცესი რთულდება და ბუნებრივ განადგურებას სულ ცოტა 20 წელი სჭირდება. ყოველწლიურად ჭიქის მწარმოებელი კომპანია 600 მილიარდ ერთეულს აწარმოებს და აქედან 6 მილიარდი Starbucks მიეწოდება. კომპანიამ ამ ტიპის ჭიქაზე მუშაობა რამდენიმე წლის წინ დაიწყო და ჯერ კიდევ 2010 წელს აცხადებდა, რომ მისი ჭიქების 100%-ის უტილიზება გამარტივდებოდა, რაც ამ დრომდე ვერ მოხდა. სწორედ ამ მიზნით ახლა კომპანია აცხადებს, რომ კონკურსს მისთვის შეიქმნას ეკომეგობრული ჭიქა, რომლისთვისაც აწესებს 10 მილიონიან გრანტს. და სხვათა შორის შეზღუდვა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოდანაც იყოს წინადადებები, Starbucks არ დაუწესებია. ამდრად მოვახერხებთ არ ვიცი, მაგრამ არ იქნებოდა ცუდი 10 მილიონის მიღება ამ კონკურსში გამარჯვებისთვის, მათ შორის არც ერთი ქართველისთვის, ბიზნესმენისთვის თუ დამწყებისთვის. მოკლედ სიახლეებს დაულოდებით და იმედია იქნება ქართული სახელი და გვარიც ამ ამბავში, თუმცა ვნახოთ, ჯერ დრო არის რომ უკვე არსებულ ამბებს მივხვდეთ და საავტო მიმოხილვა გიორგიმ გაგვაცნოს. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასურდა 2 ლარი და 42 თეთრი ღირს, ევროს ფასი ავიდა 3 ლარსა და 1 თეთრზე, იგი თითქმის 2 თეთრით გაგვიწურდა, ლირა კიდევ 1 პუნქტით 1 თეთრით გაუფასურდა 60 თეთრი ღირს. ფუნტის ყიდვა კი თუ გსურთ 1 ფუნტზე 3 ლარის და 55 თეთრის დახარჯვა მოგიწევთ. ინტერნეტ გადარიცხვებმა თებერვალში 115 მილიონ ლარს გადააჭარბა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდს 40 მილიონი ლარით. იანვარს კი 1,700,000 ლარით აღემატება. ეროვნული ბანკის მონაცემებით თებერვალში სულ 2,120,000 ინტერნეტ გადარიცხვა განხორციელდა, რაც თითქმის 876,000 თმეტია გასული წლის თებერვალთან შედარებით და მატება არის წინა თვესთან შედარებით 227,000. ეროვნული ბანკის მონაცემებით 1 მარტის მდგომარეობით ბანკებმა ყველაზე მეტი სესხი 2,5 მილიარდი ლარი მრეწველობის სფეროში გასცეს. ამ სფეროს დაკრედიტება თითქმის 9,5 მილიარდი ლარით არის შემობატონო გაზრდილი. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მნიშვნელოვანი ინფორმაციაა. მეორე ადგილზე გახლავთ ვაჭრობა 2 მილიარდი ლარით, მშენებლობაში 900 მილიონი ლარი არის გაცემული, შესაბამისად არის მესამე ადგილზე, რაც შეეხება სასტუმროებს და რესტორნებს, აქ 721 მილიონზეა საუბარი. ყველაზე ნაკლები თანხები მაინც გაცემულია სოფლის მეურნეობაში, ჯანდაცვასა და განათლებაში. კონკრეტულად სოფლის მეურნეობაში 360 მილიონ ლარის დაკრედიტებაზე მიდის საუბარი კი არ მიდის, ფაქტია. ჯანდაცვაში 297 მილიონი და ყველაზე ბოლო ადგილზე განათლება აქ საუბარია 113 მილიონ ლარიან დაკრედიტებაზე. აი ეს არის პრიორიტეტები, ასეთია დღევანდელი პრიორიტეტები და ლოგიკურადაც თუ მიმსჯელებთ ამ შემთხვევაში საუბარია სურვილებზე ამხშენებლობისა, ოღონდ ცხადია კეთილსურვილებზე. BMG-ის პრიორიტეტებში ყოველთვის პრიორიტეტული იქნება განათლების თემა და მათ შორის მინდა გითხრათ დღევანდელ ეთერშიც და მოდი ვნახოთ საქმიანი დილის ანონსი. 27 მარტს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი შარვაშიძე, ირაკლი ბაკურიძე, ევა ბოჭორიშვილი, გოგა მელიქიძე, ნინი ლონგურაშვილის სტუმარი, თამარ კიკალეიშვილი. მე გიკავთუაშვილთან ერთად უმასპინძლობთ რეზო აფხაზავას და გიორგი მელაძეს. დილა საქმიანია TV პირველზე. მე მგონი უკვე დროა რომ გადავინაცვლოთ ამინდის პროგნოზისკენ. მით უმეტეს საკმაოდ გაგვიგრძელდა პროლოგიც, რომელიც არც თუ ინტერესო გამოდგა, დარწმუნებული ვარ და ცხადია ველით ყველას თქვენს შეფასებებს ამ და სხვა საკითხებზე. ვჩქარობ, რომ
ამინდის პროგნოზის შემდეგ უკვე სტუმრებით წარმოგიდგინოთ. მანამდე კი ანა და ამინდის პროგნოზი. მადლობა SEU Developments, რომ არის ჩვენი პარტნიორი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდი დღეს საკმაოდ განსხვავებულია, უпростоრად განსხვავებული ქალაქების მიხედვით. გარემოს ეროვნული სააგენტო თავის მხრივ გვატყობინებს, რომ განპირობებული იქნება ამინდი ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან შემავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვების ღრუბლიანობის მომატება. ზოგან იქნება მცირე წვიმა, ზოგან შესაძლოა იყოს ელჭექი, მაღალმთაში კი თოვლჭყაპიც. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოღუმში დღის მეორე ნახევარში იწვიმებს და 22 გრადუსი იქნება, ბათუმში 23 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, თუმცა უნალექოდ ჩაივლის დღე. ისე როგორც ქობულეთში, მაგრამ აქ 1 გრადუსით მეტი 24 გრადუსით აფიქსირდება. ფოთში 25 გრადუსი ამოსალოდნელი, ქუთაისში 24, ზუგდიდში 23 და ოზურგეთში 25. ონში 17 გრადუსი იქნება წვიმასთან ერთად, გორში 18, უნალექო დღე, ცხინვალში 17 და აქაც უმეტესად უნალექო დღეს ვარაუდობენ, მარნეულში 15 გრადუსი იქნება მცირე წვიმასთან ერთად, რუსთავში 16 წვიმის გარეშე, ახალციხეში დღის განმავლობაში 18 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბორჯომში 17 და ბაკურიანში 10. ახალქალაქში შესაძლოა იყოს მცირე ნალექი და 9 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, სტეფანწმინდაში ასევე იწვიმებს და 7 გრადუსი იქნება, თელავში კი 16 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს მცირე წვიმაც, იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 16 გრადუსი. და პლანეტა რიდმორი გერით არ გადართოთ, სულ რამდენიმე წუთში სარეკლამო ბლოკის შემდეგ ირაკლი ბაკურიძეს გამომცემლობა წიგნები ბათუმში დირექტორს უმასპინძლებთ, მასთან ერთად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენელიც იქნება. შევეცდებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რაც შეიძლება საინტერესოდ გადმოგცეთ. როგორ გამოგდის ამაზე გველით თქვენს კომენტარებს. არ გადართოთ, საქმიანი დილა სულ რამდენიმე წუთში აგრძელებს მაუწყებლობას. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა. წარმოება. 100 წლის ქართული უნივერსიტეტი საქმიანი იმიჯს ართმობს და არც აქტიურობის ტემპებს ცვლის. დღეს სტუდენტური პროექტი პლანეტა რიდმორი იწყება. ყოველწლიური პროექტის იდეა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს ეკუთვნით და მას უნივერსიტეტი და გამომცემლობა წიგნები ბათუმში ერთობლივად ახორციელებენ. პროექტის ძირითადი ტურების დაწყებამდე სტუდენტებს აქვთ შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღონ ონლაინ მინი კონკურსში კოსმოსური ოდისეა ელექტრომობილით, რა თქმა უნდა. კონკურსანტებს ევალებათ ტესლას ხელმძღვანელის ილონ მასკის იდეით კოსმოსში გაშვებული მანქანის მსგავსი ლურჯი მობილისთვის 3 გზავნილის მოფიქრება, ნივთი, ერთი ტექსტურის შეტყობინება და რა თქმა უნდა აუდიო ფაილი. პრიზებზე და გამარჯვებისთვის აუცილებელ კრიტერიუმებზე ჩვენი სტუმრები უფრო მეტს გვეტყვიან, მე დარწმუნებული ვარ. თუმცა პირველ რიგში კონკურსის მიზნებზე და პირობებზე უნდა მოვიკითხოთ ამბები. გვაქვს პატივი უმასპინძლოთ ნინო კალანდიას, იგი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროექტების მენეჯერია, ნინო დილონშვიდობის და ჩვენთან ერთად არის ირაკლი ბაკურიძე, გამომცემლობა წიგნები ბათუმში დირექტორი. ირაკლი, დილონშვიდობის, გვიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. ილონ მასკის გარეშე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მაღაზია. მე გამიკვირდა აქ ხა ის მუსიკალური ფონი რომ არ მიდის. ან don't panic რო აღწერე. კარგი, როდის ჩამოუყალიბდათ, ასე ვთქვათ, ჩვენს საოცარ სტუდენტებს ეს იდეა, მოდი ცოტა დასაბამთან გავიდეთ. ამ იდეისა. საიდან წამოვიდა? ფაქტია იდეა დღეს ნინო ტრანსფორმირებულია, გათანამედროვებულია, სულ რაღაცა კვირეების თეორიების სიახლეებთან, მაგრამ ამ იდეას დასაბამი გაცილებით ადრე მიეცა. თხოვთ. დილამშვიდობისა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. იდეა ჩაისახა 4 წლის წინ, ის ეკუთვნის 2 სტუდენტს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისას, ეს არის თორნიკე აბაშიძე და ლაშა ციბაძე. ისინი უკვე აღარ არიან სტუდენტები, მათ დაამთავრეს უნივერსიტეტი, მაგრამ თავის დროზე როცა იყვნენ სტუდენტები, მათ შემოიტანეს იდეა ჩვენთან, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტში, სადაც ხდება ხოლმე სტუდენტური პროექტების მენეჯმენტი და ორგანიზება. შესაბამისად, როცა შემოიტანეს, ჩვენ რაღაცა ფორმა მივეცით, კონცეფცია შევიმუშავეთ, როგორ შეიძლება
ჭირდებოდა საინტერესოდ მიგვეწოდებინა ეს სტუდენტებისთვის. იდეა მდგომარეობს იმაში, რომ ხატრული ლიტერატურა გახდეს რაღაცა უფრო მიმზიდველი და საინტერესო ფორმის და აი ამ ფორმის პოვნაში დავეხმაროთ სტუდენტებს, მივეცით რაღაცა გარკვეული სახე ამ პროექტს, გამოვაცხადეთ 4 წლის წინ, ჩვენი პარტნიორი იყო სხვა გამომცემლობა და უკვე 2 წლის წინ დაუკავშირდით წიგნები ბათუმს, იმიტომ რომ რაღაცა ჩავთვალეთ, რომ ასე უფრო საინტერესოდ განვითარდებოდა მათი ჟანრიდან, ანუ იმ სპეციფიკიდან გამომდინარე, რომელსაც ფენტეზიზე ხო არ არის საუბარი? მათ შორის ფენტეზიზეც არის საუბარი. წიგნები ბათუმში ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა. პროექტის სახელწოდებაც, ანუ ბრენდინგი ზუსტად აქედან წამოვიდა, ანუ პლანეტა რიდმორი ჩვენ ვეუბნებით, რომ აღმოვაჩინოთ ახალი სამყაროები წიგნების დახმარებით. და ზუსტად აი აქედან გამომდინარე, უკვე მოგზაურობთ კოსმოსში, ოღონდ კოსმოსში, რომელიც ახალი სამყაროებია წიგნებში, ანუ აღმოვაჩენთ ახალ პერსონაჟებს, ახალ გმირებს, ახალ ამბებს. სამ წიგნები ბათუმის ნაწილზე გადავალთ, მინდა ვიკითხო თავად იმ პირობებზე, რა ფორმით შეუძლიათ სტუდენტებს ჩაერთონ, ვის შეუძლიათ, არის თუ არა შეზღუდვა მაგალითად ფაკულტეტების ასაკის, კურსის, ან სხვა რაიმე მიმართულებით და რეალურად რა ეტაპები უნდა გაიარონ. რადგან საუბარი არის წიგნის სიყვარულზე, შესაბამისად შეზღუდვა არ აქვს. არც ფაკულტეტით, არც საგანმანათლებლო საფეხურით. შეუძლია მონაწილეობა მიიღოს როგორც ბაკალავრს, ისე მაგისტრანტს, ასევე დოქტორანტს. რაც შეეხება პირობებს, ეს არის 10 ტური და 10 ტურის განმავლობაში უნდა წაიკითხონ 10 წიგნი. წიგნები, რა თქმა უნდა, წინასწარ ცნობილი არ იქნება, ტურიდან ტურამდე გამოვაცხადებთ, ეს იქნება სიურპრიზი. წიგნები შეარჩია წიგნები ბათუმ, ანუ გამომცემლობა თვითონ დაასახელა 10 წიგნი და ამ 10 ტურის განმავლობაში მოხდება წიგნების წაკითხვა და ტესტების წერა. ტესტები სხვათა შორის არის ძალიან ორიგინალური და საინტერესო, იმიტომ რომ ეს არ არის სტანდარტული, ვინ არის მთავარი პერსონაჟი, რომელ წელს დაწერა და ასე შემდეგ ავტორმა ეს წიგნი. არამედ არის რაღაცა კროსვორდებით, საინტერესო არტემისებით, თავსატეხებით შექმნილი ტესტები ორიგინალური, რომელიც მონაწილეებს თავაზობს, რომ იყოს რაღაცა განსაკუთრებულად წაკითხვადი ეს წიგნი. არა ისე, რომ აი რაღაცა წავიკითხე და დავიზეპირე. არამედ რაღაცა სიღრმისეულად შინაარს ჩავწვდი. აი ამას წიგნის სასაუბრო თემა ხდება. წიგნები ბათუმისთვის რატომ აღმოჩნდა ეს პროექტი საინტერესო და წელს, როდესაც ვერ დაგასახელებინებ 10 წიგნს ნამდვილად, მაგრამ წელს, როდესაც თემატიკას არჩევდით, რა იყო მთავარი განსაზღვრელი, მას კი მესმის ახლა რატომაც არის საინტერესო, მაინც. ან ჩვენ 2 წლის წინ დავიწყეთ პროექტთან თანამშრომლობა და 2 წლის წინ გაცილებით უფრო მოგრძალებული იყო ჩვენთვის ეს პროექტი, იმიტომ რომ მაინც გამომცემლობაც ახალი იყო, სულ რაღაც 3 წლისაა გამომცემლობა და შეზღუდული ვიყავით. მაშინ რა თქმა უნდა უფრო გავაკეთეთ აქცენტი სამეცნიერო ფანტასტიკა და ფენტეზიზე, რასაც ითხოვს დღევანდელი ახალგაზრდა სტუდენტები, რასაც კითხულობენ ძირითადად, ხოლო წელს უფრო მრავალფეროვანი გავხადეთ ეს ლიტერატურის ჟანრები, წიგნები, ანუ როგორც ქართველი ავტორების შევიტანეთ, ისევე უცხოელი კლასიკოსებიდან დაწყებული სამეცნიერო ფანტასტიკის და ფენტეზის ესეთი ძალიან კორიფეებით დამთავრებული და ჩვენთვის გამოცემისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი მოგეხსენება ყველათ ესეულებად რამხელა მასშტაბის მქონე უნივერსიტეტია საქართველოში, როგორ დიდ რაოდენობას მოიცავს უნდა სტუდენტებისა და აქედან გამომდინარე მთელი ძალებით ვარ ჩართული ამ პროექტში. რადგან წლევანდელზე რთული იქნება რომ რამე გათქმევინოთ, შარშანდელი გამოცდილება მინდა რომ გაგვიზიაროთ, როგორ მოხერხდა სტუდენტების მხრიდან ყველა იმ წიგნის ათვისება, რამდენად აღმოჩნდნენ ისინი მოპასუხეები თქვენ მიერ დასახული ამოცანების, რამდენად იყვნენ ჩართულები და გამართლეს თუ არა იმედები მარტივად ვთქვათ, რომ წიგნის აღქმა ყველას განსხვავებული ხედვაზეა დამოკიდებული რეალურად. კი, მეცაც გეტყვით, ჩვენ გქონდა რაღაც მოლოდინი, რაღაც გარკვეული რაოდენობა, ჩვენი მოლოდინი რაღაც 700-800 სტუდენტი უნდა ჩართულიყო და გადააჭარბა 2000-3000-მდე ავიდა თითქმის სტუდენტების რაოდენობა, რაღაც საოცარ მასშტაბებზე იყო საუბარი და ბოლო ტურამდე იყო ძალიან დაძაბულობა, ანუ სტუდენტები კითხულობდნენ, აღქმის უნარი არ ვიცი. ჩემ დროს უფრო ნაკლები იყო მგონი, ახლა გაცილებით რაღაც დიდი ფანტაზიის მქონეები არიან ალბათ სტუდენტები, არ ვიცი. და ბოლო ტურამდე იყო დაძაბულობა, კითხულობდნენ და ამ ყველაფერს არ კითხულობდნენ რაღაც უბრალოდ იმისთვის, რომ მე ჩაებარებინათ. სიამოვნებას ღებულობდნენ, აშკარა იყო, იმიტომ რომ თვითონ ტესტები არის, როგორც ნინომ უკვე თქვა, ძალიან არასტანდარტული რაღაც ფანტაზიის უნარს მოითხოვს და წიგნის გაგებას მოითხოვს, არა რაღაც ტექსტობრივ გაგებას, არამედ აი რაღაც წიგნში შესვლას მოითხოვს და ეს ყველაფერი გადალახეს კი არა და არ ვიცი, ძალიან მაგარი. რას უკავშირებთ? ეს კითხვა იგივე ნინოსთანაც მექნება, რას უკავშირებთ სტუდენტების ესეთ ინტერესს? ეს არ არის აქტივობა.
ეს არის ინტერესი პირველ რიგში და მე მაინც მაინტერესებს თქვენი როგორც თანამონაწილის აზრი ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან მაგარია ესეთი ინტერესი, მაგრამ თქვენი აზრით რა არის საფუძველი? არ მინდა შედარება ჩვენს თაობას და დღევანდელ შორის. ეს ძალიან ადვილი იქნება. ხო, ისეთია, მარტივი კითხვა იქნებოდა, მაგრამ მაინც მაინტერესებს სიღრმისეულად. აი, არა მხოლოდ ამ კონკრეტულ მაგალითს ზოგადად შემიძლია თქვა, რომ კითხვა გახდა ძალიან მოდური. აი ჩვენს თაობასთან როგორ არ შევადარო, ჩვენს თაობაში ძალიან რთული იყო ვინმესთვის თავი მოგეწონებინა, რომ აი მე აი ეს წიგნი წავკითხე, ამ წიგნზე გესაუბრა ზოგადად აი რაღაც შენთვის უცნობ გარემოში თუნდაც რაღაც ადამიანების ჯგუფში მოხდებოდა და დღეს კითხვა არის ძალიან მოდური. გამომდინარე იქედან რომ იგივე ჩვენი ჟანრები, რასაც ჩვენი ჟანრებს ვეძახი სამეცნიერო ფანტასტიკას, ფენტეზის, ბევრი სერიალი გამოდის, ბევრი ფილმია გადაღებული და როდესაც ახალგაზრდები მუდმივად მაქვს წიგნის მაღაზიაც გვაქვს და აქედან გამომდინარე მუდმივად კლიენტებთან შეხება, მკითხველებთან შეხება გვაქვს და როდესაც ფილმზე საუბრობენ, ერთი აუცილებლად იტყვის, რომ მე ამის წიგნი მაქვს საკითხული, აი ეს ითვლება, აი არ ვიცი, ბიჭები გოგონებს აწონებენ და პირიქით თავს იმითი, რომ აი რაღაც ეს ტრენდული გახდა. ძალიან ტრენდული, მოდურია, აი არ ვიცი, წიგნი ძალიან მაგარია. ხო, არ ვიცი, იმდენად მაგარია, რომ აი წიგნის ფესტივალებზე მოდიან ერთმანეთს ჩუქნიან წიგნებს, გაცვლა და წიგნი გახდა კარგი საჩუქარი დაუბრუნდა ანუ ასე. ხო და რაც შეიძლება ითქვას, არ ვიცი, ალბათ თქვენ ბიზნეს გადაცემა გაქვთ და ალბათ არ ვიცი, ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაც არის ალბათ რაღაცით ქვეყანა დასტაბილურდა ალბათ მდგომარეობა. ინდიკატორი ხართ ამ შემთხვევაში, როგორც გამომცემლობა და აი ჩვენც როცა ხსნიდით ამ ყველაფერს ვაქცევდით ყურადღებას, რა თქმა უნდა, დასტაბილურდა ალბათ მდგომარეობა, ადამიანებს არ უწევთ მუდმივად იმაზე ფიქრი რა ჭამონ, იმიტომ რომ უკვე რაღაც სულიერი საზრდო ჭირდებათ ადამიანებს და არის მოკლედ მოთხოვნა არის ძალიან დიდი და ადამიანები კითხულობენ, არ ვიცი, ყველა თაობას შეუძლია ამბობენ უბრალოდ უფროსი თაობები, რომ აი ახალგაზრდები არ კითხულობენ, დღევანდელი ახალგაზრდები კითხულობენ, ძალიან ბევრს კითხულობენ. ნახე, შეგვახსენა, რომ ბიზნეს გადაცემაში ვართ, მეც ცოტა კიდევ მომივა სტატისტიკებ ამ შემთხვევაში იმ კითხვას, რაც ირაკლის დავუსვი. სამჯერ გაზრდილი სტატისტიკა ინტერესისა მონაწილეებისა თესეუს სტუდენტების ამ პროექტში. თესეუს პოზიცია რა არის ამის მიზეზი? პირველ რიგში უკავშირებს საინტერესო ფორმას. ფორმატი ალბათ, ხო, ნინო? იმიტომ რომ ეს არ არის სტანდარტული. წავიკითხე წიგნი, მივედი, დავწერე ტესტი, ანუ გამოცდა ჩავაბარე. არა, ეს არის რომ აი ისევ სლოგანიდან რომ გამოვიდეთ პროექტის, ხო? ახალი სამყარო აღმოაჩინე. ჩვენ ვეუბნებით, რომ შენ აღარ ახარ ვალდებული იკითხო რაღაცა კონკრეტული ლიტერატურა, რომელსაც მშობელი გეუბნება, რომ აი ეს იყო მნიშვნელოვანი, კარგი და აი ეს წაიკითხე. ჩვენ გავუნერ კლასიკაც წაიკითხე, მაგრამ აი უამრავი თანამედროვე ლიტერატურა ქართულ ენაზე თარგმანი გვაქვს, გამომცემლობა გვაძლევს ამის საშუალებას. შენ შეგიძლია წაიკითხო, იცოდე დღეს რა არის მნიშვნელოვანი თანამედროვე ლიტერატურაში. და იყო აი ამ ყოველფრის თანამონაწილე, შეხვიდე აი როგორც ირაკლი მაგნიშნა წიგში, იყო ამ პერსონაჟების თანაგანცდა ქონდეს ამ პერსონაჟებთან ერთად და იმოგზაურო სხვადასხვა სამყაროში, სხვადასხვა ამბავში, სხვადასხვა ლიტერატურაში გაეცნო რა არის მსოფლიოში მნიშვნელოვანი, რომ არ ახარ სამყაროს ცენტრი მარტო შენს გარდა კიდე სხვა ბევრი რაღაც არსებობს და ეს ბევრი რაღაც რადგან კონკურსებს საუბრობთ, ფინალზეც მინდა ვიგითხო, იქნება ჯილდოები ტრადიციულად და ეს ჯილდოები იქნება არა მხოლოდ ერთი გამარჯვებულისათვის, იქნება რამდენიმე, ესეც რომ გავაცნოთ ჩვენს მოყოლებული იმ ადამიანებს, ვინც შესაძლოა ჯერ თესევში წასვლამდე ფიქრობს ჩაერთოს თუ არა კონკურსში. ტრადიციული ჯილდო იქნება, მაგრამ ძალიან განსხვავებული. ანუ წელს ირაკლიმ და მარიმ გამოცემლობის წარმომადგენლობა გადაწყვეტეს, რომ 3 გამარჯვებული გამოავლინონ ერთის ნაცვლად. პირველ ადგილს გადაეცემა ევროპული საგზური, სასწავლო საგზური, მეორე ადგილს 1000 ლარი და მესამე ადგილს 500 ლარი. ანუ პროექტის წარმატებაზე ესეც მეტყოლებს, იმიტომ რომ შარშა მაგალითად ქონდა ერთი ადგილი, ერთი გამარჯვებული და 1000 ლარი. წელს უკვე დავაწესეთ 3 პრიზი, мотиваცია წესით უფრო უნდა მაღალი იყოს, უფრო მეც ველოდებით და გარდა მაგისა, რადგანაც ესეთი წარმატებული პროექტია, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შემდეგი წლიდან უკვე გავხსნათ საზღვრები და არ იყოს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის მარტო, არამედ იყოს ყველა სტუდენტისთვის საქართველოს მასშტაბით, ვისაც სურვილი ექნება. კი ბატონო, ჩვენ მზად ვართ. ნინო კალანდია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტების პროექტების მენეჯერი, მადლობა ნინოს სტუმრობისთვის. ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ირაკლი ბაკურიძეს გზავნილი. მნიშვნელოვანი იყო როგორც გამომცემლობა წიგნები ბათუმში დირექტორისა, წიგნის კითხვა
ტრენდული და მოდური ხდება და ეს ასახულია თითქმის ყველა სტატისტიკაში და ჩართულობაში განსაკუთრებით ახალგაზრდებისა, სტუდენტებისა თუ აბიტურიენტებისა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი თან განსაკუთრებით ერთ-ერთი წამყვანი გამომცემლობის ხელმძღვანელისგან. ირაკლი, მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებთ და გელი ჩვენთან სტუდიაში ყველა ესეთი საინტერესო პროექტით. ჩვენი მხარდაჭერის იმედი გქონდეთ. რეკლამაზე გავალთ და მალე დაგიბრუნდებით სტუმრებსაც გავაცილებთ. ფინანსთა სამინისტროს ინიციატივით ბიუჯეტის შემოსავლები 70 მილიონი ლარით შემცირდება. სამუშაო ადგილზე მიღებული ჯანმრთელობის დაზიანების გამო ყოველთვიურ სოციალურ დახმარებას სახელმწიფოსგან 900-ზე მეტი მოქალაქე იღებს. მიწის შესახებ კანონპროექტის ინიცირება კი აპრილის დასაწყისშია დაგეგმილი, ნამდვილ სხვა ბიზნეს სიახლეების შესახებ რამდენიმე წამში ვსაუბრობთ. ფინანსთა სამინისტროს ინიციატივით ბიუჯეტის შემოსავლები 70 მილიონი ლარით შემცირდება. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტმა საგადასახადო კოდექსში ინიცირებულ ცვლილებებს მხარი დაუჭირა. საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები დეპუტატებს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გააცნო. სიახლეები ძირითადად მიწის მეწარმეების, მცირე მეწარმეებს და მათთვის შეღავათიანი დაბეგვრის პრინციპებს განსაზღვრავს. დღგ-სთან მიმართებაში ზღვარის გაზდა არ არის თქვათ გათვალისწინებული. ჩვენს მიერ გაკეთდა შესაბამისი ანალიზი დღგ-სთან ზღვართან მიმართებაში და თუ ავიღებთ მაგალითად 2016 და 2017 წლის სტატისტიკას, სულ დღგ-ის გადასახადის გადამხდელად დარეგისტრირდა 25419 პირი და აქედან 93%-ზე 93%-ზე მეტი გადამხდელებისა დარეგისტრირდა დღგ-ის გადამხდელად ნებაყოფლობით, მიუხედავად იმისა, რომ არსებობდა 100,000-იანი ზღვარი, ანუ 100,000 ლარიანი ზღვარის ქვევით, ბევრად უფრო დაბალ ზღვარზე დარეგისტრირდა გადამხდელად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპანიების, მეწარმეების ძელვადიანი განვითარებისთვის, რომ არ იყვნენ კონცენტრირებული ასე ვთქვათ კონკრეტულად 100,000 ლარზე და შესაბამისად მათ სტიმული ჰქონდეთ. ჯანდაცვის სამინისტრო მედიკამენტების არამიზნობრივად გამოწერის პრობლემასთან ბრძოლას იწყებს. დავით სერგენკოს განცხადებით, ელექტრონული რეცეპტების დანერგვით ეს პრობლემა გარკვეულწილად მოგვარდება. ამასთან მინისტრი აღნიშნავს, რომ მას უკვე ჰქონდა ასოციაციებთან შეხვედრა, სადაც ერთობლივი მოქმედების მექანიზმზე შეჩერდნენ. პრობლემის აქტუალობაზე დღეს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმაც გააკეთა კომენტარი. ფარმაკოლოგიურ ასოციაციებს მე თვითონ მქონდა შეხვედრა, შევთავაზეთ ასეთი რამ, რომ ელექტრონული რეცეპტის დანერგვა ჩვენ საშუალო ბევრ სხვადასხვა შესაძლებლობას გვაძლევს, მათ შორის პოლიპრაგმაზიასთან ბრძოლისას. მე მათ შევთავაზე ისინი დამთანხმდნენ და უკვე წარმოადგინეს ხედვა, რომ ჩვენ ერთობლივი მოდული, არ ვიცი, რაღაცა ერთეული შექმნათ იმისათვის, რომ ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალობის მიხედვით პროფესიონალები და ფარმაინდუსტრიის პროფესიონალებმა ერთად გავაანალიზოთ ეს მოპოვებული ინფორმაცია და სწორი დეტექცია გავაკეთოთ პოლიპრაგმაზიის წყაროებზე, მიზეზებზე და მათზე ზემოქმედების გზებზე. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ეფექტური იქნება და უკვე მალე მოგცემს შედეგს. პოლიპრაგმაზია დაკავშირებულია რამოდენიმე საკითხთან. პირველი ეს გახლავთ სამედიცინო პერსონალის განათლება. მეორე გახლავთ სამწუხაროდ პრობლემა, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაშია, კავშირი, ახლო კავშირი რეცეპტის გამომწერსა და თქვათ წამლის შემქმნელსა და წამლის გამყიდველს შორის, ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ უმრავლეს ქვეყნებში და მათ შორის ჩვენთანაც ეს ერთმხრივი მიდგომით არ რეგულირდება. ამას სჭირდება მრავალმხრივი კომპლექსური მიდგომა. ამიტომ პირველ რიგში კიდევ ხას უსვამ, მთავარი აქ არის ექიმთა განათლება და სამედიცინო პერსონალის განათლება. ჯანდაცვის მინისტრის განმარტებები მოვისმინეთ, ასევე საარსებო შემწეობის მიღები მოსახლეობის მზარდ სტატისტიკასთან დაკავშირებითაც. თებერვლის მონაცემებით გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით საარსებო შემწეობის მიღებთა რაოდენობა 8294-ით არის გაზრდილი. 2018 წლის თებერვლის მდგომარეობით საარსებო შემწეობას 445,555 ადამიანი იღებს. მინისტრმა განმარტა, რომ მზარდი ტენდენცია გამოკვეთილი არ არის. დავით სერგენკომ შესაბამისი არგუმენტებიც მოიყვანა.
თუ კი არ მივიღებთ ხედულობაში დიდ მერყეობებს, რომელიც 2013 წლის დასაწყისში იყო, შემწეობის მიღების რაოდენობა დაახლოებით თანაბარი არის და თვეში საშუალოდ პლუს ან მინუს 5000-ით იცვლება ხოლმე. ეს ცვლილება 8000 თლიან ჯამში ჯერჯერობით არ ნიშნავს იმას, რომ ტენდენცია არის გამოკვეთილი, ჩვენ უნდა შევხედოთ მაჩვენებლებს თვეების მიხედვით და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება იგივე ფლუქტუაციის პლუს მინუს 5000-იანი ფლუქტუაციის ერთ-ერთი ნაწილი. სამუშაო ადგილზე მიღებული ჯანმრთელობის დაზიანების გამო ყოველთვიურ სოციალურ დახმარებას სახელმწიფოსგან კი 900-ზე მეტი მოქალაქე იღებს. მხოლოდ რამდენიმე თვეში მათთვის გადარიცხულმა თანხამ 124,000 ლარს გადააჭარბა. აქედან 92,483 ლარი მხოლოდ იმერეთის რეგიონში დასაქმებულებზე მოდის. მეორე ადგილზეა თბილისი, მესამეზე კი ქვემო ქართლი. 2017 წელს შრომითი მოვალეობის შესრულებისას მიღებული ჯანმრთელობის დაზიანების შემდეგ დანიშნულ სოციალურ დახმარებაში 1,582,806 ლარია დახარჯული. სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ ორგანული კანონი კი პარლამენტს მარტის დასაწყისში წარედგინა. პარლამენტის საგარეულო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ოთარ დანელია აცხადებს, რომ სწორედ პარლამენტის საგარეულო საკითხთა კომიტეტი მუშაობს მასზე, როგორც ცნობილია, უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკურ პირზე მიწის გასხვისებას კრძალავს, თუმცა სტრატეგიული პროექტების შემთხვევაში მთავრობას განსხვავებული გადაწყვეტილების მიღების დისკრეცია რჩება. ძირითადი მხარდაჭერა გვაქვს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან გარკვეული დაფინანსება გამოიყო ასევე EBRD-სგან და ევროკავშირისგან ბიუჯეტიდან და დონორებიდან მობილიზებული თანხები ვფიქრობ მავნებელთან ბრძოლის ღონისძიებებისათვის წელს საკმარისი იქნება. ასეთია შეფასება სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილის ნოდარ კერესელიძის ფაროსანასთან დაკავშირებულ კითხვაზე. როგორც ის აღნიშნავს, ამ დროისთვის სამინისტრო ფერმერებთან დღის განმავლობაში 100-ზე მეტ საინფორმაციო კამპანიას მართავს და აცნობს იმ ღონისძიებებსა და მეთოდებს, რაც აუცილებელია მწერთან საბრძოლველად. 2018 წლის ბიუჯეტიდან ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებებზე ჯამში 50 მილიონი ლარია გამოყოფილი. მიცხოვრებაც ბიზნეს სიახლეების დაკლებია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, საინტერესო ამბები გველოდება გალტენ ტაგარტის მიმოხილვისგან, გიორგი გითმობ ეთერს. მინდა გასწრებ ზანოს, პატარა შესავალსაც გავაკეთებ 2017 წლის საქართველოს ეკონომიკური ზრდის დაზუსტებული მაჩვენებლებით. წელს საქართველოს ეკონომიკა არის 5%-ით გაზრდილი, მან ჯამში 38 მილიარდი ლარი შეადგინა, ეს 15 მილიარდ 200 მილიონი დოლარია. ეკონომიკის სექტორების მიხედვით ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა 11.2%. აბა თუ იცით რომ მიმართულებით სასტუმროების და დარეიდერებული რესტორნების მიმართულებით არის, რომელსაც შესაბამისი უნებლობის სამსახური დაერია. მთავარია ეს ყველაფერი მავნებლობაში არ გადაგივიდეთ, მეგობრებო. ეკონომიკა შემცირდა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ამაზეც ვისაუბრეთ, თუმცა დაზუსტდა სტატისტიკა 2.7%-ია საუბარი და შინამეურნეობების მიერ პროდუქციის გადამუშავება ანალოგიურად 2.7%. ერთადერთი რაც შემიძლია დავამატო ანონს გახლავთ ის, რომ თუ მიყოლებით კვირიდან კვირამდე ჩვენთან ერთად კვლავ არის ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი. ეს ნიშნავს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ხდება, ახლა იგი თავის მიმდინარე ამბებს მოწყდა წამყვან საინვესტიციო ბანკში და თავის ტრადიციულ სამშაბათს ატარებს თანაწამყვანის სტატუსად საქმიან დილაში და ეს ნიშნავს, რომ სასაუბრო მართლა ბევრი გვაქვს. მე მას მივესალმები, კიდევ ერთხელ ქალბატონებო და ბატონებო, ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი ჩვენთან ერთად. ევა, დილა მშვიდობის. მოგესალმებით. დაზუსტდა არის, გვეშველა, გვაქვს პლუსები და მინუსები. ერთი მინიჭება გავაკეთო, ერთადერთი იყო მგონი გალტენ ტაგარტი, რომელიც 5%-იანს არ გადადიოდა და სხვა ყველა დანარჩენი სულიდა პროგრესი. გიორგისაც ალბათ ახსოვს 2016 წელსაც იგივე მდგომარეობა იყო, როდესაც მეოთხე კვარტალში წინასწარი მონაცემებით ხედავდით, რომ მშენებლობაში იყო კლება, იგივე მოხდა 2017 წელსაც მშენებლობაში იყო კლება და ძირითადად ეს გადაფასება ეკონომიკურ ზრდაში მეოთხე კვარტლის ხარჯზე მოხდა, ყველაზე დიდი წონა აქვს ზოგადად წლიურ ზრდაში და წინასწარი მონაცემები 4.7%-იანი ზრდა მეოთხე კვარტალში დაკორექტირდა 5.4% და ჯამურად
5% შეადგინა. ანუ ეს რასაც ხედავთ. ევა, თუ სწორად მიგიხდი, შესავლიდან გამომდინარე, მშენებლობის თემა მაინც გადამწყვეტი იყო, ხო? ანუ ახლა აი როგორც ვახსენე, 2017 წელსაც მეოთხე კვარტალში წინასწარი მონაცემებით დღეს ბრუნვებში იყო კლება და საბოლოო ციფრი მეოთხე კვარტალში მშენებლობა 9.3%-ით გაიზარდა. და ეს მოსალოდნელიც იყო, იმიტომ რომ ხედავთ ახლა ინვესტიციების აქტივობა, ანუ ყველაფერი იყო მზარდი და ჩვენ მოველოდით, რომ ეს დაკორექტირდებოდა. ერთადერთი იყო ამ სტუდიაში მათ შორის პროგნოზებიდან, რომელიც ჩვენ გამოგვიცხადებია თქვა ვიღაც ავტორობით, ან თავად სტუმრებს ვთქვამთ და გავდეთ აკმართა ზუსტად 5%-იანი ეკონომიკური ზრდა დასვა წინასწარ. გალტის პროგნოზებში რაც მომწონს ისევ პირფერობა არ მახასიათებს მით უმეტეს პარტნიორების მიმართ არის ის რომ არათუ პირველად მიყვებიან თავიანთ პროგნოზებს ეს გადახედვა რაც სხვა უფრო სარეიტინგო კომპანიებს ახასიათებთ როგორც წესი ჩვენ ანუ ამ შემთხვევაში გალტენტაგაც ნაკლებად აქვს. ანუ ჩვენც გადავხედავთ ხოლმე პერიოდულად ან თუ ხედავთ მნიშვნელოვან ანუ ჩვენ ეს ბოლო გადახედვა მოვახდენეთ ნოემბერში ანუ 4.9%-იანი ზრდა რო იყო დაახლოებით 8 თვეში თუმცა მეერე შემდგომ ჩამოიწია ცოტა ზრდა ნოემბერში ჩვენ 4.7%-დან გავზარდეთ 5%-მდე და სხვებმა პირიქით გააკეთეს ახლა რასაც უყურებდი დაუახლოვეს წინასწარ მაჩვენებლებს და ამიტომ კარგი ევა მოდი გადავიდეთ ჩვენი Outlook-ის სხვა მნიშვნელოვან პარამეტრებზე როგორც აღნიშნეთ დაზუსტდა ანუ ჩვენ გვაქვს პრინციპში 2017-ის სურათი რა არის გალტის გადმოსახედიდან აღნიშვნის ღირსი როგორც პოზიტიური, ასევე უარყოფითი და რაზე უნდა გამახვილდეს ყურადღება ანალიზის კეთებისას და რაც გაძლევთ დაზუსტებული მონაცემები. მე მესმის რომ ძირითადად ჯამში საერთო სურათი დიდად არ გადაიხედება თქვენი ანალიტიკისთვის, მაგრამ ჯამში რაც გვაძლევს დაზუსტებული 2017-2018-ის გნებავს დაგეგმვისას ან პროგნოზირებისას. 2017 წლის მონაცემებს გამოვყოფდი, რომ ან თვის ბოლოს ისე ველოდებით ჩვენ საგადახდელო ბალანსს და მთლიანში და პროდუქტს დანახარჯების მიხედვით. ანუ ჩვენი ამ ეტაპზე რაც შეფასება გვაქვს 2017 წელს ანუ ყველაზე დიდი წილის დაში შეიტანა წმინდა ექსპორტი, ანუ ექსპორტი იმდენად გაიზარდა, ძირითადად როგორც საქონლის ისე მომსახურების, ეს საქართველოს ანუ უახლეს ისტორიაში მეორედ მოხდა 2013 წლის მერე, მაშინ ანუ იმას თავისი მიზეზები ქონა რუსეთის ბაზარი რო გაიხსნა. ეს იყო განმაპირობებელი და ანუ წელს ანუ 2017 წელს პირველად დავინახეთ რომ საგარეო მოთხოვნა ანუ როგორც საქართველოში წარმოებულ პროდუქციას ასევე ჩვენ მომსახურებაზე მნიშვნელოვნად მოიმატა. ანუ 29 დაახლოებით 30%-ის ფარგლებში იყო როგორც საქონლის ექსპორტის, ასევე ტურისტული შემოსავლების ზრდა. აქვე გამოვყოფდი აი ეს ინვესტიციების მოცულობას, რაზეც წინა ორშაბათს ვისაუბრეთ. მნიშვნელოვანი ინვესტიციები შემოვიდა, ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ცალსახად, რომ ეს მოგების გადასახადის ესტონური მოდელი წარმატებული გამოდგა. პრინციპში ხა ეს ციფრებში ისედაც ჩანს. მე გეტყვი, რაზე არის გასამახვილებელი ყურადღება? ну უფრო ხილული არის სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით ევა 4.7%-იანი კლება. ანალოგიური არის კიდე იყო შინამეურნეობები, ხო? თუ არ ვცდები თუ? კი, მაგრამ მაგაზე აქცენტირება ამ შემთხვევაში იყო ყოველ ჩემს შესავალში. რას ნიშნავს სოფლის მეურნეობაში მუდმივი კლება და ამ შემთხვევაში არსებობს თუ არა რაიმე ტიპის რეკომენდაცია თქვენი მხრიდან, რაზე შეიძლება აქცენტირება იმის ფონზე, რომ 2017 არ იყო პირველი წელიწადი, როცა სახელმწიფომ დაიწყო სუბსიდირების შემცირება და შეკვეცა ხშირ შემთხვევაში მინდა გითხრა პროგრამების თვალსაზრისით დრამატულიც კი ამ მიმართულებით, მაგრამ ფაქტია, რომ სოფლის მეურნეობა როგორც ინდიკატორი და ამ შემთხვევაში უარყოფითი რჩება. ანუ კი ჩვენ რასაც უყურებთ, ანუ მნიშვნელოვანი ღონისძიებები იყო მთავრობის მხრიდან სოფლის მეურნეობის მხარდასაჭერად და მიუხედავად ამისა, დარგი მუდმივად კლებულობს. ხა შარშანდელ პერიოდთან მიმართებაში გამოვყოფდი ფაროსანას, ანუ თუ გახსოვთ თხილის ექსპორტის ციფრებში თითქმის განახლებებული იყო. კი, ეს იყო მთავარი მიზეზი. თუმცა, ეხლა ჩვენ რასაც უყურებთ, ანუ ის მზარდი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები, რომელიც გვაქვს მაგალითად ევროკავშირთან, ჩინეთთან, ეხლა წელს
რაც ამოქმედა, ანუ სტიმულს უნდა აძლევდეს სოფლის მეურნეობაში ინვესტირებას, თუმცა ანუ როგორც ხედავთ, ანუ დარგი არის არაპროდუქტიული და ანუ განაპირობა მინუს ნიშანი ამ შემთხვევაში ზრდის ნაწილში იმანაც, რომ რამდენიმე წლის წინ დიდი იყო მოცულობა პროექტების, რომელიც სახელმწიფოს თუ ფონდების მხრიდან იყო ამ დარგში განხორციელებული თუ ჩართული. რეალურად რაღაც ბაზას ვადარებთ ხო წინა პერიოდებთან შედარებით. ეს ხომ არ იყო ერთ-ერთი ფაქტორი. ამის ზუსტი შეფასება არ გვაქვს ჩვენს გაკეთებული, თუმცა ეხა ამას ანუ წინა წლებშიც რო უყურებ, ანუ ბაზა ყოველთვის დაბალი იყო ხოლმე და იმასთან მიმართებაში არის შემცირებული და ზუსტი შეფასება ეხა მთავრობის პროექტების გავლენის სოფლის მეურნეობაზე ჩვენ პირადად არ გვაქვს გაკეთებული. ანუ რასაც გამოვყოფთ ეხა შენ რაც მითხარი რომ რა არის პრობლემები და რას უნდა უყუროთ. ამ შემთხვევაში ხა მე ვფიქრობ რომ ის გეგმა რაც არის დაანონსებული მთავრობის მხრიდან ანუ უყურებ როგორც პოზიტიურ გეგმას ქვეყნის განვითარებისათვის და ეკონომიკის შემდგომი გაჯანსაღებისა და დივერსიფიცირებისათვის ერთადერთი ანუ ჩემი მხრიდან ესე ვაფასებთ რომ საფრთხე არის ეს რეფორმების განხორციელების ტემპები რომ შენელდეს ანუ ეს ყველაფერი ანუ ჩვენი წლევანდელი წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზის და მომდევნო წლებიც ანუ დამოკიდებულია მეტწილად აი ამ გეგმის განხორციელებაზე ამ ეტაპზე რასაც უყურებთ აქტიურად მიმდინარეობს და შარშან რაც ვნახეთ კაპიტალური ხარჯები ბიუჯეტის მნიშვნელოვნად გაიზარდა დაახლოებით 45%-იანიც დაიყო 1 მილიარდი დოლარით მეტი დაიხარჯა 2016 წელთან შედარებით და ვფიქრობ რომ ეს არის მნიშვნელოვანი რომ ამ გეგმის განხორციელება მოხდეს დროულად. კიდე რასაც უნდა უყუროთ არის ბიუჯეტის დეფიციტი, ანუ მთავრობამ იმის გამო რომ აი ამ გეგმის პუნქტიან გეგმის ფარგლებში აჩქარებს კაპიტალურ პროექტებს, აგრეთვე ვალდებულება იყო რომ მიმდინარე ხარჯები შეეკვეცა, რომ ქვეყნის დეფიციტი, ბიუჯეტის დეფიციტი შემცირდეს ეტაპობრივად მინაშეთა პროდუქტის 3%-ამდე. აი ეს არის შეთანხმება და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ან ჩვენ მუდმივად ვაკვირდებით მიმდინარე ხარჯების დინამიკას და რა ხდება და როგორ ხდება თვიურ ჭრილში. ბიოპის რომელსაც თვის ბოლოს ხო ეხლა ერთ კვირაში დაახლოებით ველით რაიმე დრამატული სურათელი ბიოპიდან გამომდინარე. ჩვენ ველით რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი ერთნიშნა მაჩვენებელზე შენარჩუნდება წელს. ანუ შარშან 2016 წელს იყო დაახლოებით 12.8% იყო მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 9 თვეში გვაქვს ჩვენ ოფიციალური მონაცემი რომ 2017 წელს შემცირდა ის 7.1%-ამდე და წლიურად ახლა ჩვენი პროგნოზი არის დაახლოებით 8.6% უნდა იყოს შარშანდელი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი და წელსაც ოდნავ გაუმჯობესებას ველოდებით. ევა, მთავრობის 4 პუნქტიანი გეგმის ფონზე. ამ შემთხვევაში რეკომენდაციები ჩვენი მხრიდან ასე გამოიყურება. რეფორმების ტემპის დაჩქარება, ანუ მოდი ესე ვთქვათ, არ შენელება და პირიქით ამ შემთხვევაში უფრო აზარტში შესვლა, მოდები ესე ვიტყვი. ბიუჯეტის დეფიციტის კონტროლი, ამ შემთხვევაში და ხარჯების შემცირების შემდგომი ზრუნვა, გაწერილი გეგმის და გრაფიკის მიხედვით, მათ შორის რაც არის სავალუტო ფონდთან შეთანხმებული მემოს მიხედვით, კაპიტალური დანახარჯი კარგია, ეს 45%-იანი ზრდა, რაც რეალურად ინფრასტრუქტურულ პროექტებში და სხვადასხვა მიმართულებებით წავიდა, თუმცა ალბათ აქაც მეტი ეფექტურობა არ იქნებოდა ურიგო. მეგონი ეს არის? კი, ეს არის. ამის ფონზე ჩვენ გვაქვს სხვადასხვა მონაცემები საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიებისგან. რაზეც წინა კვირაში ვისაუბრეთ, აქ მოხდა ჩვენთან. ვისაუბრეთ, მაგრამ ამის გარდა არის კიდევ ევროკავშირის თემა, ევროკავშირის დახმარება, რომელზეც მინდა შენ განსაკუთრებულად აღნიშნო, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია და ბოლო დროს რასაც უყურებთ, ანუ ძალიან ბევრი ნიუსები იდება, მათ შორის ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც გამოყო დამატებითი დახმარება საქართველოსთვის დაახლოებით $100 მილიონ მეტი და ახლა დაანონსდა წინა კვირაში, რომ ევროკავშირი აპირებს 4.4 მილიარდი ევროს ინვესტირებას. ეს external investment ეს სამწლიანი პროექტის პარალელშია თორსტები, რომელიც სამოვად საქართველოს ემხოლოდ. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხა ეს თანხა, ანუ ქართული ეკონომიკისთვის რო შევადაროთ ჩვენი ეკონომიკის ზომას საკმაოდ მნიშვნელოვანია და ის დარგები რაც არის ჩამოწერილი, ანუ რაც შეირჩა პირველ ეტაპზე. გრადი ენერგეტიკა, მიკრო და მცირე საშუალო მეწარმეობა, სოფლის მეურნეობა, გრადი ქალაქები და დიჯიტალიზაცია, ანუ ამ შემთხვევაში არის საუბარი
იქნებ გვეღირსო სრული ინტერნეტიზაცია, თუმცა მე მგონი დღეს სალომე მეცხორიშვილი ამ თემაზე საქმის კურსში ჩაგაყენებ ჩუა დღეს. კი, აი ნამდვილად პოზიტიურია, თქვათ ეს დახმარებების მზარდი ტენდენცია და კიდე რასაც დავამატებდი წინა კვირაში ეს არის საგარეო ვაჭრობა, ანუ რასაც უყურებთ ეს ტენდენციები და ეს გაზრდილი საგარეო მოთხოვნა შენარჩუნებულია 2018 წელსაც იანვარშიც მნიშვნელოვანი დაგვქონა ექსპორტში დაახლოებით 26% და თებერვალშიც 25%-იანი ზრდა იყო. აქაც ან ძირითადი საექსპორტო საქონელი ხა თვითონ ექსპორტის დივერსიფიცირება არ არის მნიშვნელოვნად შეცვლილი, ესე იგი რაც არის ძირითადი საქონელი, ის იზრდება მაღალი ტემპებით. ეს არის სპილენძი, ავტომობილები, ანუ ეს უკავშირდება იმას, რომ აზერბაიჯანში ეკონომიკური მდგომარეობა დასტაბილურდა, ღვინო, სასუქები, მედიკამენტები, შემცირება გვაქვს თებერვალში მხოლოდ ფეროშენადნობებში, რაც წინა თვეში მზარდი იყო. ეს ყოველთვიური ცვალებადობა დამახასიათებელია. იმპორტზე გამოვყოფდი, რომ იანვარში გქონა ძალიან მაღალი ზრდა იმპორტში, დაახლოებით 19% იყო და შენელდა იმპორტის სისტემები დაახლოებით 8.7%-მდე და აქაც ძირითადად იმპორტის დაზე მოქმედებს მსოფლიო ბაზარზე ფასების, აი ნავთობის იმპორტია. კი, მარაგები ამოიწურა და მაგის გამოხდება და ავტომობილების იმპორტის დასაც ზრდაც არის, ანუ რაც როგორც ადგილობრივი მოთხოვნისგანაც მომდინარეობს და იმის გამოც რომ მნიშვნელოვანი ნაწილი რეექსპორტზე გადის და რო შევხედოთ, ანუ ჯამურად ექსპორტის მაღალი ზრდის ტემპის ხარჯზე სავაჭრო დეფიციტი არ გვაქვს მნიშვნელოვნად გაუარესებული, მხოლოდ 1.5%-ით გაიზარდა. ანუ ამ ეტაპზეც, ანუ საგარეო შემოსავლების და ანუ ჩვენ რა ხარჯებიც გვაქვს უცხოურ ვალუტაში, რო შევხედოთ, ანუ ბალანსი არის დაცული და ანუ კურსზე, ლარის კურსზე გავლენა აქედან, ანუ ჯერ რასაც უყურებთ, არ მომდინარეობს და ხედავთ კიდევაც შედეგს, რომ ლარი დასტაბილურებულია 4-ის ნიშნულზე. რემიტენსები და რუსეთის წილის კლება, ტურიზმის თემა ჩვენ შეგნით და ეხლა აქ მაგალითად რაც იანვარში, თებერვალში გამოიკვეთა, ევროკავშირის მიმართულებით არის გაზრდილი კიდე ექსპორტი, შარშან გახსოვს ალბათ, რომ 23%-მდე ჩამოვიდა წილი და ეხლა მაგალითად თებერვალში უკვე 30%-ს გადააჭერბა. ანუ დაბალი ბაზაც არის და მეორეც არის, რომ ანუ საქონელი ეხლა რასაც უყურებ კიდე გაზრდილი არის მნიშვნელოვნად ნავთობის ექსპორტი საქართველოსთან და ძირითადად ეს მიემართება ხოლმე ევროკავშირში, ბულგარეთი, რუმინეთი. აი რა წარმონაქმნია, ვერაფერს ვერ იმაშკენებ, ვერ ავხსენი. გვაქვს ნავთობის რაღაც ნაწილი ზოგი შეიძლება რეექსპორტია და მიემართება ძირითადად ევროკავშირისკენ. წაიღეთ რაც აქვს ყველაფერი. ოღონდ ეს მოხდეს. მადლობა ევა ბოჭორიშვილი. რჩება ჩვენთან ერთად ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ისი მშობლიური ოფისიდან არის ჩართვა მსოფლიოში ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო ურთიერთობების შემდეგი ეტაპის გამოცნობას ცდილობენ, მით უმეტეს ბოლტონის დანიშვნის ფონზე, დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებას და საპასუხო ჩინეთისგან 128 პროდუქტზე სანქციების დაწესების ფონზე. ამ კვირაშიც რაღაცა სტენდბაი რეჟიმია, ეგრეთ წოდებული მოლოდინის რეჟიმში არის ბირჟები. ტრამპს ახასიათებს ამ რეჟიმში ამყოფოს პროგნოზების და შესაბამისი ინდექსებიც. მიმდინარე კვირა შედარებით მოკლე იქნება. ნახოთ, როგორ რეაგირებენ ბირჟები ამერიკული დღესასწაულების გათვალისწინებით პარასკევის დასვენების დღის მოლოდინში. მაშინ როცა მეც ანა ლაპიაშვილიც, ევა ბოჭორიშვილიც ვიშრომებთ, ამერიკა პარასკევს გრძელი უიკენდისთვის ემზადება, მაგრამ იშრომებს გოგა მელიქიძეც, რომელიც მომავალი კვირისთვისაც გამზადებს შესაბამის ანალიტიკას. იგი მზად არის უკვე გალტენდაკარტის სათავო ოფისიდან, საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, საინვესტიციო ბანკის საჩაგვერთოს და გვითხრას რა ხდება მსოფლიოში, გოგა დილა მშვიდობის და წარმატებულ ეთერს გისურვებ. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. საკმაოდ რთული კვირა იყო საფონდო ბაზრებისთვის და ფინანსური ბაზრებისთვის გასული კვირა. შეიძლება ითქვას, რომ ბოლო რამოდენიმე თვე ესეთი რთული კვირა საფონდო ბაზრებს არ ახსოვთ. დავიწყებ ამერიკით, იმიტომ რომ ამერიკაში ვითარდება როგორც ეს ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები, რაც მე ეკონომიკას ახდენს სხვა განვითარება და განვითარებულ ეკონომიკებზე. გასულ კვირის განმავლობაში საფონდო ინდექსები მნიშვნელოვნად შემცირდნენ ფასში. ძირითადი ამერიკული საფონდო ინდექსები, როგორც Dow Jones ინდექსი, S&P 500, Nasdaq-ი, საშუალო Dow და S&P 500 შემცირდნენ სადღაც 2.5
ნახევარი პროცენტით 3%, ხოლო ყველაზე მეტად შემცირდა Nasdaq კომპოზიტი, სადაც 5%-ზე მეტით 5.6%-ით და ვიტყვით ძირითად გამოწვევ მიზეზებს, რამაც განაპირობა ამერიკაში ესეთი აღალი ვარდნების აფონდო ინდექსები, შეგვეთქვას 3 ძირითადი მიზეზია. პირველი ეს არის გასულკვირის დასაწყისში, ესე ვთქვათ, Facebook-თან დაკავშირებული სკანდალი, იქ klientების მონაცემების დაცვასთან დაკავშირებით, რამაც ჩაითრია Facebook-ის აქციები, ამაზე მოახდინა სხვა ტექნოლოგიური აქციები და შემდეგ ეს მთელი ინდექსი გადაედო. ბუნებრივია ტექნოლოგიური აქციების შემცირებამ გამოიწვია, ასე ვთქვათ, Nasdaq-ის შემცირება და შემდეგ ტექნოლოგიური კომპანიების აქციები შედიან S&P 500-ში და გამოიწვია S&P 500-ის შემცირებას და ზოგადად საფონდო ინდექსებს დააწვა. მეორე მთავარი მიზეზი, რამაც უფრო გლობალურ მიზეზად ხდება, ზოგადად საფონდო ინდექსების გამოწვევად იქცა, ეს არის ტარიფების და ტრამპის გადაწყვეტილების მიხედვით, იგი 25%-ით ზრდის ტარიფებს სხვადასხვა მიმართულებით ლითონზე და ალუმინზე და კონკრეტულ ეკონომიკებს არჩევს. ამ შემთხვევაში იყო ჩინეთი 60 მილიონი დოლარის, ესე ვთქვათ, იმპორტის სხვადასხვა იმპორტის, ესე ვთქვათ, სასაქონლო მასალებზე გაუზარდა ჩინეთს ტრამპმა იმპორტის ტარიფები, რამაზე ჩინეთმაც უპასუხა და ამაზე უნდა მოგვიანებით მოყვები. რეალურად მეორე მიზეზი იყო, ესე ვთქვათ, იმპორტის ტარიფების და მესამე მიზეზი იყო Fed-ის მნიშვნელოვანი მიზეზი იყო Fed-ის მიერ, ესე ვთქვათ, მინიმალური საპროცენტო განაკვეთის და Fed-მა გაზარდა საპროცენტო განაკვეთი 25 ბიფსით, ანუ 0.25%-ით, 1.5%-დან 1.75%-მდე, თუმცა ასე ვთქვათ, Fed-ის ადმინისტრაცია იმასაც იძახის, რომ ეს ვერ იქნება ეკონომიკის მნიშვნელოვნად შემაფერხებელი მიზეზი, იმიტომ რომ ამერიკაში უმუშევრობა ძალიან შემცირებულია, ამავდროულად ამერიკული ფისკალური პოლიტიკის მიხედვით ამერიკა გეგმავს 1.2 ტრილიონზე მეტი დახარჯოს ეკონომიკის გაჯანსაღებისთვის, ასე რომ Fed-ი ამბობს, რომ ასე ვთქვათ, მონეტარული პოლიტიკის ოდნავი გამკაცრება ამერიკის ეკონომიკის დასს ვერ დააწყვება მნიშვნელოვნად, თუმცა დაიჭერს ინფლაციურ ფონს თუ ასეთი შეიქმნება ამერიკაში. რეალურად შეიძლება ითქვას, ეს სამი მიზეზი იყო, რამაც განაპირობა ინდექსებზე მნიშვნელოვანი დაწოვა და ეს, ესე ვთქვათ, ინდექსების შემცირება გავრცელდა მე დანარჩენ მსოფლიოზე. სანამ ევროზონაზე გადავალ ერთ-ერთი ვიტყვი ნავთობზე, ნავთობის ფასის მნიშვნელოვანი გადავინახეთ გასული კვირის მანძილზე, სადაც 5%-ზე მეტით გაიზარდა და ზოგადად წლის დასაწყისიდან დღემდე ნავთობის ფასი გაზრდილია სადღაც 8%-ზე მეტით. შეიძლება ითქვას, რომ გასულ კვირას ნავთობი და ოქრო ეს იყო ორი, ესე ვთქვათ, აქტივის კლასის, თუ შეიძლება ითქვას ორი, ესე ვთქვათ, სასაქონლო მასალა, commodity, რაც გაიზარდა გასული კვირის მანძილზე, ოქროს დამოსავალნელი იყო, იმიტომ რომ როგორც კი ამერიკაში ბელჯომი თქვის ჩემ წინამორბედებში ნავთობის ფასი იზრდება, ინდექსები იზრდება, განსაკუთრებით S&P 500, როგორც წესი, ოქროს ფასი სარკისებრი ვითარდება, გასულ კვირას S&P 500 შემცირდა, შესაბამისად ოქროს ფასი გაიზარდა სადღაც 2.5%-ით, წლის დასაწყისიდან დღემდე ზრდა არის სადღაც 3.5%-ით ოქროსი. ზოგადად შემიძლია თქვა, რომ ამერიკული ინდექსები ამ წლის განმავლობაში ერთგზის უკვე, ასე ვთქვათ, შევიდნენ ნეგატიურ ტერიტორიაში თავიანთი წლის განმავლობაში, ესე ვთქვათ, ზრდის. მერე გამოსწორდა მათი პერფორმანსი, ანუ კორექცია იყო დადებითი, ხოლო გასული კვირის ვარდნებმა ამერიკის ძირითადი საფონდო ინდექსები Dow Jones-ი და S&P 500 გადაიყვანა უარყოფით გზაზე დაახლოებით 1.9%-ით, ისინი წლის დასაწყისიდან დღემდე უარყოფით გზას აჩვენებენ, ხოლო Nasdaq-ია ისევ დადებით გზაში დაახლოებით 1.2%-ით, მიუხედავად მაღალი ვარდნისა გასული კვირის მანძილზე. გადავალ ევროზონაშიც იგივე ტენდენცია დავინახეთ, ძირითადი ევროპული ინდექსების STOXX 600, DAX 30, CAC 40, FTSE 100, FTSE 250, ანუ ბრიტანული ინდექსების, გერმანული ინდექსის, ფრანგული ინდექსის და ევროზონის, ასე ვთქვათ, საშუალო ყველაზე მსხვილი ინდექსი STOXX 600 ყველანი შემცირდნენ ფასში. ევროზონაში იმხელა შემცირებები არ იყო, რაც ამერიკაში, თუმცა წლის დასაწყისიდან დღემდე ევროზონა უფრო შემცირებულია, ვიდრე ამერიკა. ამერიკა თუ არის შემცირებული სადღაც 2%-მდე, ევროზონა შემცირებული სადღაც 4%-მდე წლის დასაწყისიდან დღემდე. თავარი განპირობებელი მიზეზი იყო ტრამპის, ასე ვთქვათ, ტარიფების და იმიტომ რომ როგორც ეკონომისტები აცხადებენ და საკმაოდ სწორად, რომ ტრამპის დღის ასპექტში არის ის ეკონომიკები, რომლებთანაც ამერიკას აქვს ყველაზე ესეთი უარყოფითი სავაჭრო ბალანსი, იმიტომაც აირჩია მან ჩინეთი, რომ ჩინეთთან ყველაზე მეტი უარყოფითი სავაჭრო ბალანსი აქვს, თუმცა ევროზონაში გერმანია არის ის ეკონომიკა, რომელთანაც ამერიკას, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი სავაჭრო, ასე ვთქვათ, დადებითი ბალანსი აქვს. გერმანიის ეკონომიკა მნიშვნელოვანი ექსპორტიორია ამერიკის ეკონომიკაში, შესაბამისად DAX 30-ზე ყველაზე მეტი ეფექტი დავინახეთ, იმიტომაც იყო DAX 30 4.9% შემცირდა გასული კვირის მანძილზე. ეკონომისტები ელოდებიან, რომ ჩინეთის მერე გერმანია ევროზონაში იქნება მთავარი ეკონომიკა, ვისაც შეიძლება ტრამპმა დაუწესოს გარკვეული იმპორტის, ესე კონკრეტულ იმპორტის კატეგორიებზე ზრდა ტარიფების.
ასევე იძახიან ეკონომისტები საკმაოდ სწორად, რომ ასეთმა ესე ვთქვათ სატარიფო ომმა შეიძლება გამოიწვიოს მაღალი ვალუტილობა სავალუტო ბაზრებზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ სავალუტო ბაზრებზე ღირებულებები, მნიშვნელოვანი ფუნდამენტალური ღირებულებები სწორედაც საგარეო ვაჭრობიდან გამომდინარეობს. ნახოთ როგორ გამითვალა მომენტები, უკვე ბრიტანული ფუნტი და ევრო და დოლართან მიმართებაში უკვე საკმაოდ მაღალი ვალუტილობა დავინახეთ გასული წლის მანძილზე და როგორც რაც უფრო მეტად გამოვითარდება ესე ვთქვათ სატარიფო ნიუსები სოფლის მასშტაბით, მით უფრო მეტი იქნება ვალუტილობა სავალუტო ბაზრებზე. ბრიტანეთში იყო მე ასე ვთქვათ ბრიტანეთის ცენტრალური ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი გაზარდეს ბრიტანეთმა არ გაზარდა ესე ვთქვათ მინიმალური საპროცენტო განაკვეთი მიუხედავად იმისა, რომ ბაზარი ამას ელოდებოდა, იმიტომ რომ ბრიტანეთში ხედავთ ესე ვთქვათ ინფლაციურ ფონს 0.5%-ზე დარჩა, თუმცა ბრიტანეთის ესე ვთქვათ ადმინისტრაციამ ეროვნული ბანკის ცენტრალური ბანკის ადმინისტრაციამ საკმაოდ კაფიოდ მიანიშნა მასეთ, რომ სამომავლო ვთქვათ მაისის მონეტარულ პოლიტიკაზე ისინი ნამდვილად გაზრდიან მინიმალურ საპროცენტო განაკვეთს, რამე თუ მოახდინოს ვთქვათ გაზრდილი ინფლაციური ფონის მაქსიმალურად დარეგულირება. რაც შეეხება აზიას, იაპონიაში ყველაზე მეტი ვარდნები დავინახეთ ინდექსების და ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მეტად წლიდან დღემდე იაპონური ინდექსები არიან შემცირებული სადღაც 8%-მდე. მიუხედავად იმისა, იენა გამყარებულია დოლართან სადღაც 7% და 112-ის ფარგლებში ივაჭრება, 105-ის ფარგლებში ივაჭრება, იმდროსაც წლიდან წლში ივაჭრებოდა 112 იენას ფარგლებში. ინდექსები საკმაოდ ცუდად პერფორმირებენ წლიდან წლიდან დღემდე, მნიშვნელოვნად არიან შემცირებულები, გასული წლის განმავლობაში შემცირდნენ და მთავარი განპირობებული მიზეზი არის ისევე ტარიფების და ასე ვთქვათ იმპორტის ტარიფების და რასაც ტრამპი ანხორციელებს, იმიტომ რომ იაპონიის ეკონომიკასაც საკმაოდ დიდი ვაჭრობა აკავშირებს ამერიკის ეკონომიკასთან საგარეო ვაჭრობას გულისხმობ ბუნებრივია და შესაბამისად მოლოდინი მასეთ, რომ ასე ვთქვათ იაპონიის ეკონომიკაზე მნიშვნელოვნად აისახოს ეს ტრამპის იმპორტის ტარიფების და ამის მოლოდინი საკმაოდ მაღალია, შესაბამისად ინვესტორები ბუნებრივია, ვთქვათ ეს ბუნებრივია იწვევს ვთქვათ იაპონიის საფონდო ბაზრებზე მაღალ ვალუტილობას. რაც შეეხება ჩინეთს, ბუნებრივია ჩინეთზე დიდი ასახვანახა ესე ვთქვათ იმპორტის ტარიფების და თუ ამერიკის საფონდო ინდექსები შემცირდნენ საშუალოდ 2.5-3%-მდე, ჩინეთში სადღაც 3.4% შემცირდნენ ჩინეთის ძირითადი ინდექსები, როგორც არის შანხაი კომპოზიტი და მეორე ყველაზე მსხვილი ინდექსი და მოლოდინი ეს ნომინალურად ორი ყველაზე მსხვილი ეკონომიკა და მათ შორის ესეთი საგარეო ვაჭრობის მიმართულებით ესეთი დაძაბულობა ბუნებრივია ორივე ეკონომიკის მიმართულებით იწვევს მნიშვნელოვან დაწოლას განსაკუთრებით საფონდო ბაზრების მიმართულებით. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებს, ამერიკასთან ჩინეთის და იაპონიის და გერმანიის გარდა ვაჭრობს სხვა განვითარებადი ეკონომიკები, მაგალითად თურქეთი, რუსეთი, ტაივანი, სამხრეთ კორეა და კანადა. შესაბამისად ამ ყველა ეკონომიკებში ჩვენ დავინახეთ ინდექსების შემცირება, იმიტომ რომ მაგალითად სამხრეთ კორეა ჩინეთის და კანადის მერე ყველაზე დიდი ესე ვთქვათ ამერიკაში ექსპორტიორია ლითონის და ალუმინის, შესაბამისად სამხრეთ კორეაშიც მაღალი ვარდნები იყო საფონდო ინდექსების და ამ განვითარებადი ეკონომიკების ვალუტებშიც მაღალი ვალუტილობა დავინახეთ. საბოლოო ჯამში რო ვთქვათ განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი 3.9% შემცირდა და წლიდან დღემდე ნასდაკის მერე შეიძლება ითქვას ერთადერთი ინდექსია, ვინც დასინარჩუნეს 1.2%-ით. რომ შევაჯამოთ, შეიძლება ითქვას, რომ წლიდან დღემდე ამერიკა ყველაზე ესე ვთქვათ ნაკლებად არის შემცირებული, ნასდაკი ისევ დასინარჩუნებს, შემდეგ მოდის უკვე ევროზონა, სადღაც 4%-ით არის შემცირებული წლიდან დღემდე და შემდეგ არის უკვე აზია, კონკრეტულად იაპონიის ეკონომიკა, რომელიც 8%-მდეა შემცირებული წლიდან დღემდე. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ესე ვთქვათ ბოლო კვარტლის მანძილზე ინდექსები 3 თვის შეჯამებით უარყოფით დასაჩვენებენ, რაც განპირობებულია რეალურად 3 მიზეზის გამო. ერთი იყო თავიდან ამ დიდი კორექცია გამოიწვია, ეს იყო ინფლაციური ფონის მოლოდინი და ეს 8% შეამცირა მსოფლიოს საფონდო ინდექსები, შემდეგ იყო ეს ტრამპის ესე ვთქვათ სატარიფო პოლიტიკა და ბოლოში რა დააწვა ინდექსებს მნიშვნელოვნად, ეს იყო Facebook-თან დაკავშირებული Facebook-ის ესე ვთქვათ კლიენტების მონაცემებთან დაკავშირებული სკანდალი, რამაც ასე ვთქვათ გამოიწვია ნასდაკის მნიშვნელოვნად დაწოვა და შემცირება. მადლობა. მართლა ძალიან საინტერესო ანალიტიკისთვის დარწმუნებული ვარ, რომ ამ ანალიტიკის ძირითად ამონარიდებს თქვენ სულ მალე უკვე სრულ ვერსიას ცხადია ვიდეო ვერსიის სახით ნახავთ BMG-ზე.
და ანუ გოგა მელიქიძის ჩართვას, რომელიც გალტენ-დაგარტის საპროკურო მიმართულების ხელმძღვანელია, თუმცა ამონარიდებს და ძალიან საინტერესო ანალიტიკას მიზეზებზე საუბრისას თუ რა ამცირებს მსოფლიო ეკონომიკის ცალკეულ მიმართულებებს და ინდექსებს, ძალიან კარგი აქცენტები გააკეთა გოგა მელიქიძემ და ამასაც სულ მალე წაიკითხავთ BMG-ზე. ყველაფერი დანარჩენისთვის ცხადია გალტენ-დაგარტის როგორც შეგიძლიათ მიმართოთ. ამასობაში კი Economist Intelligence Unit-ის ექსპერტები 2018 წელს მსოფლიო ეკონომიკაში მოსახდენ, ან მოდი ესე ვიტყვი, შესაძლო რისკებზე საუბრობენ. რა საშიშროებების წინაშე, რა გამოწვევების ანგნებავთ პირდაპირ უკვე რისკების წინაშე შეიძლება დადგნენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნები, რასთან მოუწევთ მათ გამკლავება ამ გამოწვევების ფონზე. მე შემიძლია ვთქვა, რომ Economist Intelligence Unit-ის მიერ მომზადებული ანალიტიკა ბოლო 1 თვის განმავლობაში სრულად შეისწავლა მარიამ ადამიანს და ანუკა ჯოხაძის ტანდემმა. მათ მორიგი ანალიტიკა აქვს თქვენთვის გამზადებული, ამ შემთხვევაში უკვე არაკონტინენტალური მიმოხილვის ან რაიმე ტიპის სხვა დაყოფით, არამედ მსოფლიო ეკონომიკის და მსოფლიო ქვეყნების მიხედვით და შესაბამისად ისინი წარმოგვიდგენენ თავიანთ მორიგ ნარატივს, ჩემთვის მნიშვნელოვანს და საინტერესოს. მე ველოდები Economist Intelligence Unit-ის საინტერესო კვლევიდან კიდევ ერთ დამნიშნულოვან ნამუნარიც ანუკა, მარიამ, წარმატებულ ეთნოს გისურვებთ. გიორგი, დილა მშვიდობისა, როგორც აღნიშნე Economist Intelligence Unit-ის ექსპერტებმა მსოფლიო ეკონომიკის მთავარი რისკები დაასახელეს, რომლებიც 2018 წელს აქტუალური იქნება და რომელთან გამკლავებაც მსოფლიო ეკონომიკებსა და წამყვან კორპორაციებს მოუწევთ. ანალიტიკოსების პროგნოზით მსოფლიო ეკონომიკა მიმდინარე წელს ისევ ძლიერი რჩება, ხოლო ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ მსოფლიო ეკონომიკური ზრდის მთავარ ლოკომოტივად ჩაითვლება. ექსპორტებისა და ინვესტიციების მიმართულებით კი კვლავ მოწინავე პოზიციებს ჩინეთი შეინარჩუნებს, ასევე გეტყვით იმასაც, რომ ნედლეულის ფასების ზრდა მისცემს პოზიტიურ ბიძგებს იმ განვითარებადი ეკონომიკის მქონე ქვეყნებს, რომლებიც სწორედ ნედლეულის ექსპორტიორები არიან, თუმცა რაც შეეხება უკვე რისკებს, ანალიტიკურ მონაცემებზე დაყრდნობით გეტყვით, რომ მსოფლიო ეკონომიკა ახალ ფაზაში შედის, სადაც ცენტრალური ბანკები ახალ მონეტარულ პოლიტიკას შეიმუშავებენ, ხოლო ეს ყველაფერი სავარაუდოდ არასტაბილურობასა და გაურკვევლობას გამოიწვევს მსოფლიოს ბაზრებზე. ექსპერტები 2018-19 წლებში მსოფლიო ბაზარზე სავაჭრო ბრუნვის სერიოზულ ზრდას ვარაუდობენ, რაც განვითარებად ბაზრებზე ექსპორტის გაზრდას შეუწყობს ხელს. მიუხედავად ამისა, მათი აზრით არსებობს რისკები იმისა, რომ ტრამპის ადმინისტრაციის მიერ მხარდაჭერილი პროტექციონალისტური ქმედებები გარკვეულ ზომებს გადააჭარბებს, რამაც შესაძლოა დიდი ზიანი მიაყენოს მსოფლიო ვაჭრობას. განსაკუთრებული უარყოფითი ეფექტი ამერიკისა და ჩინეთის ბაზრებზე იქნება შესამჩნევი, თუ ამ ღონისძიებების გატარება მოხდება ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთში საქონლის ფასები მნიშვნელოვნად გაიზრდება. ამ საქონლის ხელმისაწვდომობის დონე კი შემცირდება, რაც საბოლოოდ მსოფლიო სავაჭრო მოცულობის შემცირებამდეც მიგვიყვანს. მიმდინარე წლის კიდევ ერთი მთავარი რისკი სამხრეთ ჩინეთის ზღვის ტერიტორიული კრიზისი, ანუ გულისხმობ იმ ფაქტს, რომ ჩინეთი აქტიურად მუშაობს სამხრეთ ჩინეთის ზღვაში ხელოვნური კუნძულების შექმნაზე. შედეგად კი რეგიონში საკმაოდ დაძაბული ვითარება ნარჩუნდება, ხოლო თუ კი ამ მიმართულებით საომარი მდგომარეობა შეიქმნება, ეს როგორც რეგიონისთვის, ასევე მთლიანი მსოფლიოს ეკონომიკებისთვის შეიძლება ითქვას, რომ გამანადგურებელი აღმოჩნდება. ანალიტიკოსების ბოლო ვარაუდებით მსოფლიო ეკონომიკა არა 4, არამედ 3%-ით გაიზრდება. არსებობს რისკები, რამაც შესაძლოა ეს საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს, რომლებიც ძირითადად ამერიკისა და ჩინეთის ბაზრებს ეხება, თუმცა ჩინეთის მთავრობა უკვე მუშაობს გარკვეულ მიმართულებებზე, რამაც შესაძლოა ჩინეთის ეკონომიკა გააძლიეროს და ეკონომიკურმა ზრდამ წინასწარ პროგნოზებსაც კი გადააჭარბოს. თუ მსოფლიო ეკონომიკა 2018 წელს 4%-ით გაიზრდება, ეს იქნება რეკორდული მაჩვენებელი, რადგან მსგავსი მონაცემი 2010 წლის შემდეგ არ დაფიქსირებულა. ალბათ არ გაგიკვირდებათ თუ გეტყვით, რომ უდიდეს რისკთა შორის სახელდება კიბერთავდასხმები, როგორც კორპორაციების, ასევე ხელისუფლების მიმართ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. თუ კი გავითვალისწინებთ, რომ კიბერთავდასხმები თანამედროვე სამყაროში ახალ ფაზაში გადავიდა და მათი მოგერიება დღითიდღე რთულდება, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მათი შეჩერება მომავალში უფრო გაზრდელდება, თანაც იმ დროს, როდესაც მსოფლიო არც ტექნიკურად და არც ინფრასტრუქტურულად არ არის მზად. ამიტომაც ექსპერტები მოუწოდებენ ყველას, რომ გაამკაცრონ კიბერუსაფრთხოების მიმართულებები იმისათვის, რომ ეკონომიკას მნიშვნელოვანი ზიანი არ მიადგეს.
ერთით რისკად კი 2018 წელს ასევე ჩინეთის გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდის შენელება სახელდება. ანალიტიკოსების გათვლებით საინტერესო ეკონომიკურად ერთ-ერთი მზარდი ქვეყანა რამდენხანს შეძლებს ლიდერული პოზიციის შენარჩუნებას. თუ ჩინეთში ეკონომიკური ზრდის შენელება დაფიქსირდება, ამას შესაძლოა დიდი გავლენა არა მარტო ჩინეთზე, არამედ სხვა რეგიონებზეც იქონიოს. ექსპერტების შეფასებით საკმაოდ დაძაბული და საომარი ვითარება ნარჩუნდება ჩრდილოეთ კორეაშიც, ანუ მართალია ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩრდილოეთ კორეას შორის ურთიერთობა ყოველთვის წლების განმავლობაში აგრესიული იყო, თუმცა დონალდ ტრამპის პრეზიდენტად მოსვლის შემდეგ რიტორიკა ჩრდილოეთ კორეის მიმართ უფრო გაუარესდა და არც მისი ჩრდილოეთ კორეის ლიდერი დარჩა სამაგიეროდ ამერიკის მიმართვალში. ხოლო თუ კი ეს ურთიერთობა შეიარაღებულ კონფლიქტში გადაიზრდება, ზარალს არა მარტო ეს ორი ქვეყანა, არამედ მთელი მსოფლიო დავითვლით. ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტები კი შესაძლოა კიდევ უფრო გამწვავდეს, რაც გლობალურ ენერგეტიკულ ბაზარს დიდ დარტყმას მიაყენებს. უკიდურეს შემთხვევაში არ არის გამორიცხული კონფლიქტის შეიარაღებულ დაპირისპირებაში გადაზრდას, რაც თავის მხრივ გავლენას მთლიანად მსოფლიოზე იქონიებს, რადგან სწორედ ახლო აღმოსავლეთი გავლენება მრავალ ბაზარზე ნედლეულის მიწოდებლად. თუ გამწვავდება კონფლიქტი, შესაბამისად შემცირდება მათგან ნედლეულის მიწოდების მოცულობაც. 2018 წელს მნიშვნელოვნად შემცირდება ნავთობის ფასები, თუ კი მისი მოპოვების შემცირება არ გაგრძელდება. უფრო კონკრეტულად კი 2017 წლის ბოლოს ოპეკის წევრი ქვეყნები შეთანხმდნენ, რომ ნავთობის მოპოვება 2018 წლამდე უნდა შემცირებულიყო, თუმცა ექსპერტები აღნიშნავენ, რომ რისკი იმისა, რომ ეს შეთანხმება დაირღვევა ძალიან დიდია. ეს კი პირველ რიგში მიგვიყვანს იქამდე, რომ ბაზარზე უფრო მეტი ნავთობი აღმოჩნდება, ვიდრე საჭიროა. ამის გამო კი ფასების შემცირდება და ეს კიდევ ერთი მოსალოდნელი რისკია მიმდინარე წელს მსოფლიო ეკონომიკისთვის. და ბოლოს ქვეყნების გარკვეული რაოდენობა კი ევროზონას დატოვებს. ექსპერტების თქმით, საბერძნეთი ერთ-ერთი მათგანი იქნება, თუ საბერძნეთის მაგალითს სხვა ქვეყნებიც გაითვალისწინებენ, ეს ევროზონის ეკონომიკისთვის კრიზისული პერიოდის დასაწყისი იქნება. ის ქვეყნები კი, რომლებიც ევროზონის გარეთ დარჩებიან, სავარაუდოდ დიდი ეკონომიკური პრობლემების წინაშე აღმოჩნდებიან. მადლობა ამერიკის გამარიამს. ეს მართლაც საინტერესო და ფასდაუდებელი გამოცდილება იყო, რომელიც აუცილებლად გაგრძელდება და დარწმუნებული ვარ, გაგრძელდება არა მხოლოდ სამშაბათს, არამედ მხოლოდ დავხვეწ ფორმატს და სხვა დღეებშიც განვერცხობით. მადლობა თქვენ. სრულად დავიმსახურეთ 41 წუთიანი უწყვეტი რეჟიმის შემდეგ მცირედი შესვენება, იგივე დაიმსახურა TV პირველმა, შემოსავლების დრო აქვს მას. სარეკლამო პაუზაზე გავალთ და უკვე ნინი ლონგურაშვილი გიბრუნდებათ წამყვანის რანგში და სტატუსით, რომელსაც ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს. დაგველოდეთ სულ მალე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
დილამშვიდობისა რეკლამის შემდეგ საქმიანი დილას სტუმრობს ადამიანი, რომელმაც საქართველოს დიზაინერთა კავშირი 2013 წელს დააფუძნა და ამით ის ქართველი დიზაინერებისთვის იმ პლატფორმის შექმნას ცდილობს, რომლის დახმარებითაც სეფეროში დამწყები ახალგაზრდები თუ გამოცდილი კოლეგები მსოფლიო ბაზარზე პოზიციონირებას შეძლებენ. ჩვენი სტუმარი სულ რამდენიმე საათში თურქეთში მიფრინავს, საიდანაც ცნობილ ქართულ კომპანიას დიზაინი უნდა დაუგეგმოს და სანამ ამ კომპანიის სახელს გავიგებთ, მინდა მაყურებელმა ჩვენი ეთერის მეშვეობით გაიცნოს ადამიანი, რომელმაც არც მეტი არც ნაკლები პარიზის გარეუბნები დააპროექტა. თამარ კიკალეიშვილის პორტფოლიოში ბევრად მეტია ვიდრე მხოლოდ პარიზის ქუჩები და შევეცდებით საქმიანი დილის ეთერში მაყურებელს წარმოდგენა შევუქმნათ იმ ნამუშევრებზე და მოკლედ თამარ კიკალეიშვილი საქართველოს დიზაინერთა კავშირის ხელმძღვანელი სტუმრობს. საქმიან დილას მოგესალმებით თამარ, მადლობა სტუმრობისთვის, იმისთვის რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. დავიწყებ მე მაყურებელს უკვე ვუთხარი რომ თქვენი პორტფოლიო არა მარტო პარიზის ქუჩებს, არამედ სხვა ქალაქების ქუჩებსაც მოიცავს. რომელი არის ეს ქალაქები და თბილისის ურბანიზაციის განვითარებაშიც თუ მიგიწყვეთ წვლილი? პირველ რიგში მოგესალმები ნინი, მივესალმები თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ზოგადად ჩვენი სფეროთი დაინტერესებისთვის. რაც შეეხება ქალაქ გეგმარებას, ქალაქ გეგმარების მიმართულებით მუშაობდი ზუსტად საფრანგეთში, ასევე რუსეთში, ქალაქ ირკუტსკის დაგეგმარება ხდებოდა იმ პერიოდში, ძველი ქალაქის და ახალი ქალაქის შემაერთებელი კვანძი კეთდებოდა ძალიან დიდი ხიდის მეშვეობით, მასაც როგორც თბილისს ყოფს ძალიან დიდი მდინარე. და აი ზუსტად როგორ მოხდებოდა ეს კავშირი, ეს იგეგმებოდა და ამაში მაქვს მონაწილეობა მიღებული. მას შემდეგ რაც საქართველოში დავბრუნდი, პირველი რაც იყო, მუშაობდი ქალაქის მერიაში, არქიტექტურის სამსახურში და ქალაქის განვითარების გეგმა კეთდებოდა იმ პერიოდში და ამ გეგმის შექმნაში მონაწილეობა მეც მაქვს იმ ძალიან საინტერესო ადამიანებთან ერთად მონაწილეობა მიღებული, რომლებიც მუშაობდნენ წლები უკვე ქალაქ გეგმარების მიმართულებით არქიტექტურის სამსახურში და ძალიან საინტერესო იდეები დაიდო. ნელ-ნელა ალბათ განვითარდება, ამას დრო ჭირდება. ჩვენ ყველაფერი სწრაფად გვინდა, მაგრამ დრო ჭირდება ზოგადად რაღაცების გააზრებებს, შეცდომების გააზრებასაც მათ შორის და მე უფრო ალბათ სწრაფი ტემპით წავა იმედი მაქვს იმის მიხედვით, რაც დაუშვათ გაკეთდა ეს განვითარების გეგმა, იმიტომ რომ აუცილებელია არსებობდეს გეგმა, რასაც მიყვება და ქაოსურად არ უნდა ვითარდებოდეს ქალაქი. საქართველოს დიზაინერთა კავშირი თუ თანამშრომლობს თბილისის მერიასთან ამ ეტაპზე და რამდენ ადამიანს მოიცავს და აი რამდენ თქვენი ერთ-ერთი თქვენი წინადადება გაითვალისწინეს რომ თქვა თბილისის მერიამაც რომ ქალაქის ქუჩები უნდა მოიხატოს. მე მაქვს ჩვენ ძირითადად გაითვალისწინეს და გაფერადდეს. ეხლაც თუ თანამშრომლობს თბილისის მერიასთან და რამდენად არის აი თქვენთან? ისეთ არის ესე ოფიციალურად არ თანამშრომლობთ, თუმცა ჩვენ გვაქვს კავშირები სხვა ორგანიზაციებთან, რომლებიც მიბმულია ქალაქის მერიასთან, ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობენ, მათ შორის მოითხოვე ქართულთან, რომელიც ძალიან აქტიურად ცდილობს ჩვენი დარგის განვითარებაზე, ძალიან ხშირად მონაწილეობთ მათ მიერ მოწყობილ გამოფენებში, იქნება სხვა კატალოგები, მაგალითად რამდენიმე თვის წინ პოლონეთში გაიმართა საქართველოს დღეები და მოითხოვე ქართულს ქონდა პროექტი, რომელშიც ანუ საქართველოს პრეზიდენტთან ერთად იყო ნაჩვენები თუ რა პროდუქცია იწარმოება ზოგადად და მათ შორის რატომაც არა პროდუქცია არის დიზაინის გარკვეული მიმართულება, სამრეწველო დიზაინი მაგალითად, როდესაც იქნება განათება, ავეჯი, ანუ რაც ინტერიერში გამოიყენება და ჩვენ აი ამ კატალოგში რამდენიმე დიზაინერი შევიყვანეთ და ნუ იმედი იცით რა ეს ყველანაირი საშუალებები არის კარგი რომ გავაცნოთ მსოფლიოს რომ ჩვენ ვარსებობთ. თვითონ ზოგადად აი რატომ შეიქმნა ეს კავშირი? ეს არ არის მარტო ჩემი ილუზია. მართალი რომ გითხრათ 2013 წელს როდესაც შეიქმნა ეს კავშირი, მართლა ძალიან ანუ რატომ იქნებოდა არავის არ ესმოდა. მეორე ის რომ ანუ ეს კავშირი არანაირი დაფინანსების მეშვეობით არ შეიქმნა, ჩემი და ჩემი უცხოელი კოლეგების, რომლებთანაც ერთად მე მომიწია მანამდე მუშაობა და ესენი არიან ძალიან სერიოზული არქიტექტორები და დიზაინერები, ჩემი თხოვნით, აი მათი რაღაცა კეთილი ნებით შევქმნით ეს კავშირი და დღემდე ყველანაირად გვერდში მიდგანან, რომ რაღაცნაირად ჩვენ აი დაფინანსებების თუნდაც გარეშე რაღაცას მე საკუთარი რასაც ვშრომობ ჩემ პირადი პროექტებით ნამდვილად შემდეგ აი რასაც სად მიდის ეს ფული რომ რაღაც პირადი ინტერესებში არ ვიყენებ ხოლმე მე
ხან მე თვითონაც მეკვირს რატო ვაკეთებ ამას, მაგრამ რეალურად უკვე შედეგებს რომ ხედავ, მიზანი ამართლებს ამას. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ეს არის, რომ რაღაცა ძვრები მოხდეს ამ მიმართულებით და თუ დავუშვათ რამდენიმე წლის წინ ეს დარგი იყო ძალიან უცხო და არ ჩანდა რამდენად მნიშვნელოვანი იყო პროფესიონალიზმი, დღეს იმ შეცდომების წყალობით, ესე ვთქვათ, გამოჩნდა ის, რომ უნდა გაესვას ხაზი პროფესიონალიზმს და ერთ-ერთი მთავარი მიზანი გარდა იმისა, რომ განვითარდეს ეს დარგი, ეს უნდა განავითარონ პროფესიონალებმა და ჩემი მიზანი არის ეს, რომ ხაზი გაესვას. არ შეიძლება ერქვას დიზაინერი ყველას, ვინც იცის კომპიუტერული პროგრამები. დიზაინერი არ არის მხოლოდ გემოვნება. და ნელ-ნელა ადრე თუ დამკვეთებს, რაც მის გემოვნება მაქვს და რაც სიმჭირდება დიზაინერი, გემოვნება არ არის. მე არ ვაკეთებ ინტერიერებს ჩემი გემოვნებით. მე ვაკეთებ იმ ადამიანზე მორგებულს, რომლისთვისაც იქმნება ეს ინტერიერი. შეიძლება თუ საზოგადოებრივი დანიშნულების ნაგებობა არის, რა თქმა უნდა, იმ კონტინგენტზე, რომელმაც უნდა ისარგებლოს ამ შენობით, თუ ინდივიდუალურად ოჯახისთვის ან კონკრეტული პიროვნებისთვის, რა თქმა უნდა, მის ხასიათზე და პიროვნებაზე მორგებული. ამიტომ აი ეს რაღაცა ცოდნა, რომ უკვე ამაღლდა, ესეც ვფიქრობ, რომ რაღაცა ნაბიჯია და ძალიან სერიოზია. თავისთავად, თამარ, გუშინ მე მას შემდეგ, რაც ჩვენი სტუმრობა უნდა შემდგარიყო, მე მოვიძიე საქართველოს დიზაინერთა კავშირის შესახებ ინფორმაცია და ასევე გადავაწყდი ინტერვიუს ბერსთან ბესთან, რომელიც პარიზის მერიის თანამშრომელია არქიტექტურის სამსახურის მიმართულებით, რომელიც ასევე თქვენი მოწვევით საქართველოში იმყოფებოდა ზაფხულში. რა პოტენციალი დაინახა მან? მას შემდეგ, რაც თბილისის ქუჩებში გაისეირნა, რას ხედავს? ანუ რამდენად უნდა შევინარჩუნოთ, თქვენ ხაზგასმით გქონდათ იქ ინტერვიუში საუბარი, რამდენად უნდა შევინარჩუნოთ ძველი უბნების აი ეს არქიტექტურა, მას შემდეგ, რაც ქალაქი ვითარდება, წინ მიდის და ასე შემდეგ. ჩვენ მუშაობთ საერთო პროექტზე, რომელიც გვინდა ასევე ქალაქს რომ შევთავაზოთ, ეს უკვე უფრო მასშტაბური და სერიოზული პროექტი არის და ჩემ მოწვევით ჩამოვიდა ეს პიროვნება, იმიტომ რომ მისი აზრი, მისი გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, რადგან ზუსტად ამ მიმართულებით მუშაობს, ანუ ძველი უბნების რეაბილიტაცია, რესტავრაცია, პარიზის უბნებზე საუბარი და საინტერესო მთავარი იცით რა არის, აი ძალიან ისე მეგობრულ ენაზე რომ ვთქვათ, რაც თქვა რომ არ უნდა ვეცადოთ რომ ჩვენ შევქმნათ ახალი ნიუ-იორკი ან დუბაი ან რაღაც ქვეყნები გავიმეოროთ. ანუ ცოტა სასაცილო არის, როდესაც რაღაცა ვერ შექმნი. მთავარი არცი ის არის, რომ ჩვენ უნდა მივხვდეთ რა არის ჩვენი უნიკალურობა. და სწორედ ჩვენი უნიკალურობა არის ჩვენი ისტორია, ჩვენი ტრადიციები და ის ან არქიტექტურას გულისხმობ კონკრეტულად ამ მიმართულებით, რომლებიც არის ხაზგასასმელი. ჩვენ რატომღაც რაღაცა წლები ვცდილობდით აი იმ ისტორიის დამალვას და მაინც რაღაცა აი ევროპიდან, ამერიკიდან გადმოღებული ანალოგების შექმნას. როდესაც შენ სოფლიოსთვის საინტერესო, შენი ინდივიდუალურობით ხარ. ანუ რა არის შენში განსხვავებული და ზუსტად ის არის, რაც არის ძველ უბნებში. ამიტომ ძალიან გულსატკენია ჩემთვის, ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, როდესაც მოუფრთხილებლად ვექცევით ესეთ უბნებს, იმიტომ რომ ძალიან რთულია მე ამ შეცდომების გამოსწორება, ფაქტიურად შეუძლებელი, იმიტომ რომ ძალიან დიდ თანხებთან არის კავშირში, როდესაც რაღაც ისეთი აშენდება, მე ამის შეცვლა ძალიან რთულია. თუ მე არ ვარ წინააღმდეგი სიახლეების. თუნდაც პარიზში ძალიან ბევრი მაგალითი არის ძველ უბნებში თანამედროვე შენობების, აი თუნდაც ლუვრის წინ არსებული პირამიდა, ხო? თავიდან იყო წინააღმდეგობები ძალიან დიდი, შეიძლებოდა თუ რამის გაკეთება, თუმცა დღეს წარმოუდგენელია ლუვრის მიმდებარე ტერიტორია ამ პირამიდაზე. ანუ ეს არის იდეალური შერწყმა ძველის და ახლის, თუმცა ყველაზე რთული. და აი კიდევ ერთხელ რომ აი ამ პიროვნებისგან მოვისმინე ის რომ ჩემთვის განვამტკიცე ეს აზრი რომ მაქსიმალურად უნდა შევინარჩუნოთ და ეს შევინარჩუნოსთან ერთად ფრთხილად უნდა გავაჩინოთ ეს სიახლეები რაც არის, მაგრამ უდაოა ის რომ ჩვენ რაღაცა ხელი არ უნდა ვკრათ იმ ისტორიას რაც გვაქვს, იმიტომ რომ არქიტექტურის ისტორიაც ძალიან დიდი გვაქვს და საინტერესო და არის ჩვენი ქალაქში, დედაქალაქში არსებული შენობები, რომლებიც მსოფლიო არქიტექტურის ისტორიაში შესულია და ჩვენ აი რაღაცა ამაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი
სტუდენტი, ესე ვფიქრობ და ანუ აი დანარჩენი უკვე კონკრეტულად ის პროექტი, რაზეც ერთად მუშაობთ, აი მე უფრო კიდე ასევე მტკივა ის უბნები საბჭოთა პერიოდის არქიტექტურის დროს შექმნილი უბნები, რომლებიც უსახურია დღესდღეობით, შეიძლება მოუვლელობის თუ შემდეგ მათი მიშენებების და რაღაცების განვითარების გამო და აი სწორედ ერთ-ერთი ზუსტად ესეთ შენობებზე იყო საუბარი, აი როდესაც ჩვენ ეს მოხატვის კორპუსის მოხატვის თემა შევთავაზეთ ქალაქს და ძალიან მიხარია რომ მერია დაინტერესდა ამით და ერთ-ერთი ზუსტად აი ამ იდეას რომ როგორ შეიძლება აი ასეთი უბნების ასევე კიდე ერთი გზა როგორ განვითარდეს. კარგი, თამარ, მადლობა და ბოლო კითხვა. როგორც ვიცი, ასევე USAID-ის პროგრამაში ხართ ჩართული, რომელიც აქტიურად მიმდინარეობს ახლა და აი ამ რაღაცა ბოლო დღეებში უნდა გადაწყდეს. რაზე არის საუბარი და რამდენად არის ჩვენი მხრიდან აი ჩართულობა საქართველოს? დღესაც გვაქვს ჩვენ შეხვედრა, მეწარმე ქალთა საბჭო ძალიან აქტიურობს იმ მიმართულებით, რომ ქალების როლი განმტკიცდეს ზოგადად საზოგადოებრივი ეკონომიკის განვითარებაში. დღესაც რამდენიმე რედისონში ტარდება რამდენიმე დღიანი კონფერენცია მიმართულებით. დაახლოებით 2 კვირის წინ იყო თქვენი პროგრამის, რომელიც ასევე მეწარმე ქალთა საბჭოს, ჰოლანდიის საელჩოს და USAID-ის ერთობლივი პროექტია. აქ გქონდა რამდენიმე დღიანი ტრეინინგი და შემდგომ მივდივართ ჰოლანდიაში და ისევ აქ ანუ ეს არ არის უბრალოდ რაღაც თეორიული შეხვედრები, ეს არის კონკრეტული შედეგისთვის. ანუ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ჩვენი მიმართულებით რა არის საჭირო, ანუ მე წარვადგინე ჩემი პროექტი, ჩემი იდეა, თუ რაში ვხედავ ამ რატომ ვხედავ ამ დარგის განვითარებას, რა არის ამისთვის საჭირო, ვის უნდა შევხვდეთ იქ, რა დახმარებები გვჭირდება, თუნდაც ფინანსური და უკვე კონკრეტულად მთელი მომზადების პერიოდი არის ახლა ჩემ წასვლამდე, რომ იქ კონკრეტული შეხვედრები დაიგეგმება კონკრეტულ კომპანიებთან და მე უკვე პირადად უშუალოდ მათთან მექნება შეხვედრები ყოველდღიური და ვნახოთ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს და ზოგადად იცით რა არის უკვე ის ძვრა რომ ჩვენ საერთაშორისო აი ჩემი ამდენწლიანი ხმა რომ მივაწოდო სადღაც რომ ჩვენ ვარსებობ და ძალიან საინტერესო დიზაინერები ვარსებობ სოფლიოსთვის, იმიტომ რომ თუნდაც თქვენ ვახსენეთ ჩემი პირადი მაგალითი, ხო? ამიტომ აქვს უფლება ვთქვა, რომ ჩვენ ვართ სოფლიოსთვის საინტერესოები, ვართ განსხვავებულები უდაოდ, იმიტომ რომ ასე ტყუილად საერთაშორისო ორგანიზაციები არ გიწევენ თავიანთ პროექტებზე სამუშაოდ. ამიტომ ეს არ ვარ მარტო მე, დიზაინერთა კავშირს აქვს იმის რესურსი, რომ ძალიან საინტერესო ადამიანები შეთავაზოს მსოფლიოს თავიანთი იდეებით და ძალიან მიხარია, რომ ესეთი პროექტებში მონაწილეობ და იმედი მაქვს, რომ რაღაც თუნდაც რომ გაიგებენ რომ არსებობთ და თუ რაღაც კონკრეტული შედეგებით ჩამოვალ, ძალიან მიხარია, რომ ზოგადად გაჩნდა ის იცით რა არის ეს საგრანტების თემაც მაგალითად ძალიან ბევრი მიმართულებით სასოფლო-სამეურნეო მიმართულებით შემოდის წლები აქ ქვეყანაში, მაგრამ ძალიან რთული ამდენი წელი მოიპოვა დიზაინის მიმართულებით რაიმე ფინანსური მხარდაჭერა. მაგრამ უკვე დღესდღეობით ეს ძრები რომ გაჩნდა, ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს და მე იმედი მაქვს, რომ დაინტერესდება ჩვენი სახელმწიფო, დაინტერესდება თბილისის მერია პირველ რიგში, დაინტერესდებიან საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ ჩვენ გვერდში დაგვიდგენ იმაში, რომ ჩვენ თავი ვაჩვენოთ რაღაცა კარგი ქალაქისთვის. მადლობა თამარ, წარმატებებს გისურვებთ სფეროში. წინსვლას თამარ კიკალაიშვილი სტუმრობდა საქმიან დილას, საქართველოს დიზაინერთა კავშირის დამფუძნებელი. ჩვენც თამართან ერთად ველით ბერტრან ბას პარიზის მერიიდან, იმისთვის რომ ერთად და სასიამოვნოდ განვავითაროთ თბილისის ქუჩები. ძველი უბნები რაც თავად. მადლობა ნინის, მადლობა მის სტუმარს, ძალიან საინტერესო საუბრისთვის და დარწმუნებული ვარ, მომავალში კიდევ ბევრ არაერთ პროექტთან დაკავშირებით გვექნება საინტერესო სიახლეები დიზაინერთა კავშირისგან. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და ძალიან საინტერესო თემით განათლებაზე საუბრით გავაგრძელებთ საქმიან ეთერს. საქართველოში მოსწავლეთა აკადემიური მიღწევების საბუნებისმეტყველო საგნებში, მათემატიკას და წიგნიერებაში მნიშვნელოვნად ჩამორჩება საშუალო ნიშნულს. ამას საერთაშორისო კვლევების და სახელმწიფო შეფასების შედეგები ადასტურებს. განსხვავებულია მოსწავლეთა მიღწევების სკოლის ტიპის, ადგილმდებარეობის, ეთნიკური მიკუთვნების თუ სხვა ნიშნის მიხედვით. მაგალითად, სოფლის სკოლებს უარეს შედეგები აქვთ ვიდრე ქალაქისას. საჯარო სკოლების მოსწავლეთა შედეგები კი ჩამორჩება კერძო სკოლის მოსწავლეების შედეგებს. საქართველოში ჯამში 2000-ზე მეტი სკოლაა. სკოლებს იდეაში განსხვავებული გამოწვევები და საჭიროებები აქვთ. იქნება ეს სასწავლო პროცესის მართვა, პედაგოგების კვალიფიკაცია, სასწავლო რესურსები, ინფრასტრუქტურა თუ სხვა
მიზეზები. შეიძლება ითქვას, რომ ფაქტორები, უпростоრად ფაქტორთა ერთობლიობა მოსწავლეთა აკადემიურ მიღწევებზეც განსხვავებულ გავლენას ახდენს. განსხვავებულია მიდგომებიც, მეთოდები, ფასები და უზრუნველყოფა. განსაზღვრავს თუ არა სკოლის სტატუსი. მისი მოსწავლეების აკადემიურ მოსწრებას პირდაპირ პროპორციულად. ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად და იქამდე საინტერესო სტატისტიკით, ანალიტიკით და მონაცემებით BMG-ის რეპორტიორი მეგი კავთუაშვილი გვერდება, მე მას მივესალმები, მეგი დილა მშვიდობის. დიდი ყურადღებით გისმენთ და უსმენთ ჩვენს ანალიტიკას და საკმაოდ საინტერესო ჩართვას. ამეგი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში და ცნობილია რომ ძალიან საინტერესო ამბებით გვექნება ტექნიკური შესაძლებლობის გამართვის შესაძლებლობა და შესაბამისად მისი მოსმენის საშუალებაც, თუმცა იქამდე წარვადგენ სტუმრებს დღეს ამ თემაზე მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. რეზო აფხაზავა არის ჩვენთან ერთად განათლების პოლიტიკის დაგეგმვისა და მართვის საერთაშორისო ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი. რეზი დილა მშვიდობის. ძიმეკაცთან გიხილე ამას ცილად და შეწარმოიდგინე არა ინტერნეტში, TV პირველზე. კარგი ამბავი იყო. კვლავ ჩვენთან ერთად არის ამ შემთხვევაში უკვე როგორც ნიუტონის თავისუფალი სკოლის დამფუძნებელი და დირექტორი გიორგი მელაძე. სულ ცოტა ხნის წინ გიორგი სტუმრობდა ნინია მაჭარაშვილის და დათო გორგილაძის საავტორო რუბრიკას. მადლობა მას მოსვლისთვის, ვიცი რომ სიახლეებია ნიუტონის სკოლაში და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. და მინდა ასევე მივესალმო ალბათ მანა სანაძეს, BMG-ის სკოლას დირექტორს. იხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. მე მგონი უკვე ხმაღვთისა და ხმაერისა ჩვენთან ერთად არის და დაბრუნდა და ტექნიკური ხარვეზი გამოსწორდა და მეგი კავთუაშვილი კვლავ ჩვენთან ერთად არის. კარგა ხნით და ულოცავ მას პრემიერას ამ შემთხვევაში საქმიან დილაში. სატელევიზიო პრემიერა მას ბევრჯერ ჰქონია, გაცილებით გამოცდილია. ვიდრე ბევრი ერთად აღებული ბიზნეს მედიაში, მაგრამ საქმიან დილაში მოხარული ვარ რომ მეგი არის ჩვენთან ერთად. მეგი, გისმენ ყურადღებით. ჩემი ხე, დიდი მადლობა ასეთი წარდგენისთვის. ზოგადად სადაო არის განათლების სპეციალისტებში თემა, თქვა შეიძლება თუ არა სკოლა იყოს ბიზნესი. და ძალიან ხშირად დაობენ ამ საკითხზე სპეციალისტები. შესაძლოა ერთი ადამიანისგან მეორესთვის ცოდნის გადაცემა მართლაც სოციალური ურთიერთობა იყოს და არა ვთქვათ ბიზნეს ურთიერთობა, მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ კერძო სკოლაში მშობელი შვილისთვის მხოლოდ ცოდნას არ ყიდულობს. განათლებასთან ერთად მშობლებს კერძო სკოლები სხვა უამრავ ბენეფიტს, სარგებელს თავაზობენ. უკეთეს ინფრასტრუქტურას, უკეთეს გარემოს, მაგალითად მათზე მორგებულ გრაფიკს, უსაფრთხოების გამკაცრებულ ზომებს და ასე შემდეგ. საბოლოოდ კი კერძო სკოლებში საჯაროსგან განსხვავებით მოსწავლის მშობლებთან ურთიერთობა ხელშეკრულებით რეგულირდება და მხარეების მიერ ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობა, როგორც სხვა ბიზნეს კომპანიებში კონტრაქტის შეწყვეტით სრულდება აქაც. ასე რომ რატომ ვთქვათ დგას ეს საკითხი, პირადად ჩემთვის ეს ჩემი მოსაზრება ცოტა გაუგებარია. ფაქტია, რომ კერძო სკოლებზე მოთხოვნა მზარდია. 2000 წელს საქართველოში სულ 123 კერძო სკოლა იყო, სადაც 12000 ბავშვი ირიცხებოდა. წელს კი ქვეყანაში გვაქვს 223 კერძო სკოლა, სადაც 57000-ზე მეტი მოსწავლე სწავლობს. ბოლო წლების მიხედვით მოსწავლეთა რაოდენობას თუ გადავხედავთ, 2013 წელს კერძო სკოლაში სულ 51000 ბავშვი სწავლობდა, 2014 წელს მათი რაოდენობა გაიზარდა 53000-მდე, 2015 წელს 55000 მოსწავლე შეადგინა, 2016 წელს 55800 მიაღწია, ხოლო აი ამ სასწავლო წელს 2017-18 სასწავლო წელს კი კერძო სკოლებში მოსწავლეთა რეკორდული რაოდენობა დაფიქსირდა და 57200 ბავშვი აჩვენა. კერძო სკოლების შეთავაზება საკმაოდ ჭრელი და მრავალფეროვანია, ისევე როგორც მათი ფასები. მაგალითად, რეგიონის კერძო სკოლებში გადასახადი თვეში 40 ლარიც არის, დედაქალაქში კი წლიური ფასების დიაპაზონი 2000 ლარიდან 19000 დოლარამდე მერყეობს. ყველა კვლევა, რაც კი ბოლო წლებში საქართველოში ჩატარებულად, ცხადყოფს, რომ კერძო სკოლების მოსწავლეები საჯარო სკოლის მოსწავლეებზე უკეთეს აკადემიურ შედეგს აჩვენებენ. ამის მიუხედავად, სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ კერძო სკოლების სიმრავლე საზოგადოებისთვის სიკეთის მომტანი ნაკლებად არის. მათი განმარტებით, საჯარო სექტორი განვითარების ტემპით კერძოს მნიშვნელოვნად ჩამორჩება, შედეგად საზოგადოებაში არსებული უფსკრული უფრო და უფრო ღრმავდება.
მე მიმაჩნია რომ სკოლა არ უნდა იყოს ბიზნესი, არც ღია ფორმით, არც შეფარვით. ძირითადად ესეთი ტენდენცია ეგრეთ წოდებული მდიდრული სკოლების უფრო ძლიერი არის დედაქალაქში, მაშინ შეიძლება საზოგადოება დააფიქრდეს, რა ხდება ჩვენს დედაქალაქში. ეს ტენდენცია, როდესაც იქნება ეგრეთ წოდებული მდიდარი ელიტური სკოლები, რისკენ მიგვიყვანს. მხოლოდ და მხოლოდ მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე მოსწავლეების აღზრდისთვის თუ გარკვეული ტიპის სუბსკრულს გააჩენს ჩვენს საზოგადოებაში. მე მიმაჩნია, რომ ეს ეგრეთ წოდებული გარდატეხის ასაკში, ეკონომიკური გარდატეხის ასაკში მყოფი ქვეყნის პრობლემა დღეს ჩვენ რა დღეშიც ვართ. მეორე საკითხია, უნდა ელოდოს თუ არა საზოგადოება საჯარო სექტორის განვითარებას, მაშინ როცა თავადაც შეუძლია განათლებაში კერძო ინვესტირებით 10,000-ობით მოსწავლეს განვითარებისთვის სასურველი გარემო შეუქმნას. მით უმეტეს, რომ ოჯახების მიერ განათლებაზე გაწეული დანახარჯები ყოველწლიურად ასობით მილიონი ლარია. ეს თანხა გამოცდებისთვის მომზადებას ხმარდება და უმეტესად ჩრდილოვანი გზით რეპეტიტორებში იხარჯება. რა კი განათლებაში სახელმწიფო დანახარჯების გარდა სხვა ფულით ტრიალებს, ბუნებრივია ბიზნესი მის რაციონალურად და რენტაბელურად ათვისებას ცდილობს. უახლოეს ხანში თბილისში კიდევ 2 და საკმაოდ დიდი მოცულობის კერძო სკოლა გაიხსნება. ევროპული, ბრიტანული, ამერიკული, იტალიური სკოლების შემდეგ თბილისში ამჯერად ფინურ სკოლას ველით, მანამდე კი თავისუფალი სკოლა საუნივერსიტეტო კამპუსში იხსნება, რაც ზოგად საგანმანათლებლო ბიზნესში კონკურენციას კიდევ უფრო გაზრდის. მეგის მადლობა, ველით მას ჩვენ სტუმრებთან ერთად. იმედია სულ მალე შემოგვიერთდება. ჩვენ სტუმრებს მე მგონი აღარ სჭირდება წარდგენა, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ სინქრონებმა, კომენტარებმა ძალიან გაგვახალისა დილიდან და ინსპირაცია მოგცა საკმაოდ საინტერესო საუბრისთვის. რეზი, მე რაღაც ჭაღარას რო დამელევა თავზე, ვაპირებ აუცილებლად, რომ მთელი ჩემი კაპიტალი მომავალში მიმართო, რომ აუცილებლად რაღაცა ან სკოლა შეუერთდე, ან თავად გავხსნა სკოლა. ასაც მეუსმინე განათლების სფეროს ერთ-ერთ წარმომადგენელს, თქვათ კარგი ეს ამბავი არ არის საქართველოს ეკონომიკა თუ თავად სახელმწიფო გარდამტეხა ეტაპზეა და დამახასიათებელია ესეთი სიმახინჯეებიო, ესეთი იმისთვისო და აი მე არასწორი მიმართულებით მივდივარ ცხოვრებაში. ნუ არა, მე მართული მაინც და მაინც მე განსხვავებული აზრი მაქვს, მე ვთვლი რომ კერძო სკოლები არ არის ცუდი და უნდა არსებობდეს, რა თქმა უნდა, ეს პირიქით მეც საშუალებას იძლევა რომ სახელმწიფომ უფრო მეტი ფოკუსირება მოახდინოს საჯარო სკოლების განვითარებაზე და უკეთესი სერვისები შესთავაზოს საჯარო სკოლაში და საჯარო სკოლებიც და კერძო სკოლების კონკურენტები, ნუ ჩვენ სხვადასხვანაირი კერძო სკოლები გვაქვს, კერძო სკოლები, რომლებიც ჩამორჩება ზოგიერთ საჯარო სკოლას, მაგალითად სწავლის ხარისხით და ასე შემდეგ. ნუ ესე ცალსახად ვერ მოუჭრით ამ საკითხს და რეალურად ის რომ დღეს ფაქტიურად სახელმწიფოს ეხმარება კერძო სექტორი იმით რომ ამ რაღაცა რაოდენობის ბავშვი სადღაც ჯერჯერობით სადღაც 10-11% არის, ანუ როგორც სკოლების რაოდენობა, ისე მოსწავლეების რაოდენობა, ჩვენ ვიცით 9 მილიონზე მეტი მოსწავლე გვყავს, ეს ცოტა იცვლება ხოლმე ეს შობადობის მიხედვით ეს ციფრები და რიცხვები და უნდა ვთქვათ, რომ რაღაცა დაახლოებით რამდენიმე პროცენტი არის დღეს კერძო სკოლაში თავმოყრილი, რაც არ არის ძალიან დიდი მაჩვენებელი და სავარაუდოდ ეს თქვენს სასარგებლოდ ეს ბაზარი ჯერ კიდევ მზარდი არის და ასე რომ დრო გააქვთ კიდევ. ეჭვმოკლე კიდე გაიზრდება. ხო, კი, გაიზრდება. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მართალია ის, რომ რეალურად განსხვავებები არის ამ მოსწავლეებს შორის, თუმცა ამ შედეგებს შორის, თუმცა ამ შედეგების განსხვავებულობას რამდენად განაპირობებს სკოლა, ეს ცალკე საკითხია, იმიტომ რომ რეალურად სოციო-ეკონომიკური სტატუსი მოსწავლის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის მათი წარმატების სამწუხაროდ საქართველოში და ეს აი როგორც ქალბატონმა თამარმა ჩართვაში თქვა, რომ ეს სოციალური უფსკული არ გაიზარდოს კიდევ ამ ფონზე, როდესაც საჯარო სკოლები, კერძო სკოლების კონკურენციის პირობებში ვითარდებიან და სულ ახალ სერვისებს თავაზობენ თავიანთ მოსწავლეებს და მომხმარებლებს, ამ დროს უნდა სახელმწიფო მეტი ფოკუსირება უნდა მოახდინოს, იმიტომ რომ რაღაც გარკვეულ მინიმალურ ვაუჩერზეა ლაპარაკი, ანუ თანხები, რესურსები, ახალი სკოლების მშენებლობის და ასე შემდეგ ეს ტვირთი უმსუბუქებს კერძო სექტორი და ამ შემთხვევაში სახელმწიფომ ეს იგივე არსებული რესურსი უნდა გაცილებით უფრო მეტად უნდა მოახმაროს იმ შემცირებულ რაოდენობას მოსწავლეების, რომლებიც საჯარო სექტორში დარჩება. ქალბატონის სინქრონზე და ამ შემთხვევაში რამდენად ეხიდება ზოგადად კერძო სექტორი, რეზოს აზრი რომ გავაგრძელოთ, საჯარო
სექტორს საკუთარი ვალდებულების შესრულებაში. მე მგონი რომ ეს ცალსახად ეგრეა, ნამდვილად ეხმარება და ერთი მეორეს გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია, მით უმეტეს თუ არსებობს იმაზე მოთხოვნა და აპროდუქციაც აძლევს და აწვდის მომხმარებელს სკოლა და ნებისმიერი კერძო ინსტიტუტი. პრობლემა რაშია ვერ ხედავ. მით უმეტეს როდესაც როგორც წესი საჯარო და კერძო სკოლების სერვისების შედარება ხშირ შემთხვევაში არასწორია, თუნდაც მათი მრავალფეროვნების კუთხით. აქ არა მარტო სწავლის ხარისხზეა საუბარი, კერძო სკოლები ბევრნაირები არსებობენ, ზოგი ისეთია, ზოგი ასეთია, სხვადასხვა კონცენტრაციით, მაგრამ მათ შორის ახლა მაგალითისთვის ჩვენი სკოლის მაგალითზე ჩვენ გვაქვს 50-ზე მეტი კლუბი, რომელიც შედის გადასახადში. და ეს ხო საჯარო სკოლის შემთხვევაში ანუ ცალკე იხდიან როგორც წესი ოჯახები და მშობლები ამის საფასურს და ამიტომ რაღაცნაირად ერთი მეორესთან შედარება უბრალოდ არასწორია. მე სწორედ ამბობენ ისინიც რომ წარმოუდგენელია ვთქვათ სკოლას არის ზოგადი განათლება არის საზოგადოებრივი სიკეთე და წარმოუდგენელია ისეთი დიფერენცირება რომ სრულიად სხვადასხვა პოლუსზე იზრდებოდეს ვთქვათ დედაქალაქში დგას ძირითადად ეს საკითხი ხო ყველაზე აქტიურად და ერთ ქალაქში აი ესეთი ვთქვათ ესეთი განსხვავებით მე სხვა რამეს კითხავდით ვთქვათ ეს მხოლოდ მის მოსაზრებას გამოვეხმაურე რამდენად თანაბარ მდგომარეობაში არიან სახელმწიფოს მხრიდან კერძო და საჯარო სკოლები ვთქვათ რამდენად თავისუფლები ხართ თქვენ საჯარო სკოლებისგან განსხვავებით აირჩიოთ პედაგოგები ან სამსახურიდან გაუშვათ ისინი ვისი კვალიფიკაციაც არ გაკმაყოფილებთ ამით დავიწყოთ და შემდეგ აუცილებლად სახელმძღვანელოებს უნდა შევეხო სადაც თქვენ მეტი თავისუფლება გაქვთ მინდა გითხრათ არ გვაქვს მეტი თავისუფლება და ეს ძალიან სამწუხაროა მე ვიტყოდი რომ ზედაპირზე ჩანს ისე რომ კერძოს აქვს მეტი თავისუფლება და გასაგებია რომ თუნდაც კადრების პოლიტიკის შემთხვევაში კი მე არავის არ უთანხმებ სამინისტროში ვის ან როგორ ვიყვან თუმცა ეს ძალიან მკაცრად არის რეგულირებული და ეს ძალიან დიდი პრობლემაა იმიტომ რომ გვაქვს შეზღუდული რაოდენობის მასწავლებლები საქართველოში და არავინ არ ცდილობს რომ ეს რაღაცა კერძო მცირე საკმაოდ ასაკოვანი კლუბი რაღაცნაირად გახსნას და მიმზიდველი გახადოს ახალი უფრო საინტერესო და უფრო მეტად ენთუზიასტი მასწავლებლებისთვის. ეს ერთი. მე სკოლები უფრო ეძებთ, ხო, ახალგაზრდა მასწავლებლებს. ეძებთ. ეს ხარჯავ კიდევაც გადამზადებაში და ოღონდ ვიღაცას რაღაც სურვილი კონდეს და თქვენ თოდესმე დროს გამონახავთ, მოგზანდით. დიდი სიამოვნებით. ჩაერთეთ ჩვენს ნარატივში, რას ფიქრობთ? ჯერ ალბათ ქალბატონის გამონათქვამაზე არა და მე მან ცოტა უცნაური იყო ჩემთვის ის რომ და მაგრამ ეს არ იყო ახალი ზოგადად საზოგადოების წარმოდგენა მე ბევრისგან გამიგია აი ზუსტად ეს ფრაზები ჯერ ყველაზე ვარეს შემთხვევაში აი როდესაც ვაპარაკობთ სოციალურ განსხვავების გაძლიერებაზე ნუ უთანასწორობაზე ხო თუ რაღაც ეხლა აქ ლაპარაკი არის უპირველეს ყოვლისა განათლებაზე უკეთეს და თქვა ვარესსა რა ესე იგი ნახეთ როგორია ჩვენი აზროვნება თუ ჩვენ ვერ ვაძლევთ საჯარო სკოლებში უკეთეს მაშინ მოდით რა კერძოშიც ნუ იქნება უკეთესი ანუ უკეთესი საერთოდ არ გქონდეს გადავხაზოთ აი ამით ეს ამით მოიგებს ქვეყანა ხალხმა ჩვენთვის მთავარი არის რომ მივიღოთ უპირველეს ყოვლისა კარგი კადრი მცოდნე ახალგაზრდები რისთვისაც იმისთვის რომ ისინი დასაქმდნენ დღეს ძალიან ბევრია საუბარი იმაზე რომ ადამიანები ვერ საქმდებიან მერწმუნეთ მე სხვათა შორის არა ვარ მარტო სკოლის დირექტორი პრეზიდენტი ვარ საქართველოს უნივერსიტეტის და დამფუძნებელი და უნდა გითხრათ რომ ძალიან კარგად ვიცი სტუდენტები რომ ამთავრებენ ჩვენთან ძალიან მაღალი პროცენტია მათი დასაქმების ძირითადი მომენტი საქართველოში ადამიანების დაუსაქმებლობის ეს არის მათი არაკვალიფიციურობა. მათ წლების განმავლობაში შეიძლება ოდესღაც რაღაცას წარმოადგენდნენ, მაგრამ დისკვალიფიკაცია განიცადეს, აღარ არის მათი გადამზადება და ასე შემდგომ. ანუ რეალურად ჩვენ პრობლემა ეს არის, რა გვინდა ჩვენ რომ მომავალშიც მივიღოთ ათასობით უცოდინარი და დაუსაქმებელი ადამიანი. ეს არის რომ მაინც და მაინც თქვა კერძო სკოლა დამთავრებული არის წარმოებული და საჯარო სკოლა. არა, მაგრამ ნახეთ რა როგორია სიტუაცია თვითონ ქალბატონმა წაღნიშნა. ანუ ჯერ ქვეყანა ვერ ახერხებს
საჯარო სკოლაში იმდენი როგორც ჩანს რესურსი დახარჯოს, რომ უცბად ამოვქარჩოთ. ასეთ სიტუაციაში მადლობა კერძო სექტორს, რომ იმათ თავის თავზე აიღეს და რაღაცა ნაწილი, რაღაცა თუნდაც 10-15%. თუმცა საუკეთესო ნაწილი, მოდი ვთქვათ, იმიტომ რომ უმეტესად კერძო სკოლებში ტესტირებით ხდება ხო ბავშვების შერჩევა, გასაუბრება. გააჩნია ახლა, ну შეიძლება ზოგ სკოლაში ეს ხდება, ზოგ სკოლაში არ ხდება, მაგრამ ზოგადად ესე არ არის. კერძო სკოლებში მშობლები მიმართავენ კერძო სკოლას არა მხოლოდ იმიტომ, რომ განსაკუთრებით ნიჭიერი ბავშვები ყავთ. პირიქით სხვათა შორის. იმ მშობლების დიდი ნაწილი მშობლების, რომლებსაც ყავთ განსაკუთრებით ნიჭიერი ბავშვები და საშუალო შეძლების არიან, ისინი თვლიან, რომ არავშავთ ჩემი შვილი საჯაროშიც ისწავლის და მაინც კარგი იქნება. მაგრამ მშობლები მომართავენ კერძო სკოლას დაცულობის გამო. იმიტომ რომ მათ შვილებს ხანდახან აქვთ გარკვეული პრობლემები. შეიძლება ეს იყოს მოტორიკის, შეიძლება იყოს სხვა პრობლემები და კერძო სკოლაში ბევრად უფრო მიხედულები არიან ინდივიდუალური მცირე კონტინგენტის გამო. ხო ჩვენთან მაგალითად ჯგუფში ზის 18 ბავშვი და აი ამ 18 ბავშვს ყურადღებას აქცევს მუდმივი დამრიგებელი და პედაგოგი. ანუ კლასში ყოველთვის თანასდამრიგებლებიც ესწრება კლასს. ანუ კლასში ყოველთვის ორი ადამიანია წარმოიდგინეთ და შესვენებაზეც ამ 18 ბავშვს და ყოველთვის არის დამრიგებელი. აი წარმოიდგინეთ უბრალოდ მიხედულობის ხარისხი. ანუ ძალიან ბევრი სხვადასხვა საკითხია გარდა უშუალოდ საგნობრივი სწავლებისა, თუმცა საგნობრივი სწავლა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი სხვათა შორის თუ ხომ მასაუბრებთ კიდევ არის სკოლაში არა იმდენად საგნობრივი სწავლა, თუმცა ვიმეორებ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით მე დაწყებითივე კლასებიდან, იმიტომ რომ საფუძველი მშობელს გონია ხანდახან რომ აი მე-12 კლასში მოამზადებს უნარებში და დაწყებითი კლასები არაფერს 6 წლები იყოს საჯარო სკოლაში. სინამდვილეში სწორედ 6 წელს შეეყრება საფუძველი ბავშვის განვითარებას. აი იმ დროს ვითარდება ის დროს სწავლობს აზროვნებას და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ ეს სხვა საუბრის თემაა. ეხლა სხვა რატომ გავაგზავნოთ ამ თემაზე უბრალოდ დავასრულო რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი კიდევ სხვა ეს არის ამღზრდელობითი სკოლა ძალიან მნიშვნელოვანად არის ამღზრდელობითი დაწესებულება. იმიტომ რომ ბავშვი მოდის 6 წლის ის ჯერ უნდა აღიზარდოს როგორც პიროვნება და აქ არ არის სხვათა შორის მარტო ქცევით წესებზე საუბარი და ზრდილობაზე. აქ არის მნიშვნელოვანი ღირებულებებზე. რა ღირებულებებით ვზრდით ჩვენ ახალგაზრდად. იგივე მიზნებს ემსახურება საჯარო სკოლას გააჩნია როგორ ახერხებს. აი როგორ ახერხებს ამას. ხედავთ? აი ეს არის ძალიან მძიმე საკითხი. იმიტომ რომ რეალურად კერძო სკოლაში მაინც მოდიან მშობლები, რომლებიც ფიქრობენ, უკვე ჩამოყალიბებული აქვს რა ღირებულებებით უნდა გაზარდონ შვილი. მთელი ჩვენი პრობლემა საზოგადოების. ბოდის ვიხდი, აუცილებლად გითხავთ, თუმცა არიან მშობლებიც, ვინც ამბობს, რომ ჩვენ ფულს ვიხდით და განათლება მიეცით, თქვა, ანუ ფულს იხდის და გონია, რომ ის თავისთავად განვითარდება და მას აღარ სჭირდება. ბატონო გერგი, თქვენ რო გითხრათ, აი ესეთი, თქვა, მსგავსი მაგალითები თუ ყოფილა. მსგავსი მაგალითები სამწუხაროდ არის, თუმცა ამისთვის ჩვენ მაგალითად ჩვენ გამოცდილებით ბევრს მუშაობთ წინასწარ. რას ნიშნავს წინასწარ მუშაობა? ძალიან ბევრს ხვდებით, საერთოდ სანამ მივიღებთ ვინმე სკოლაში, დაახლოებით თითო შეხვედრა და 3 საათიანია, ვუყვებით კონცეფციას, რას ვაკეთებთ ახლა და ამავდროულად რა საით მივდივართ, რა არის ჩვენი ღირებულებები, როგორ ვაკეთებთ ამას, რა სიახლეებს გეგმავთ, რანაირად და ანუ გვინდა რომ მშობელმა გააკეთოს სწორი არჩევანი და ესმოდეს სად მოდის და როგორ მოდის. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფრაზა არის რომ სკოლა არ არის როგორც აი სკოლას უყურებენ ხოლმე აი ინფრასტრუქტურა როგორია და ანუ კარგი შენობა კი ეს რაღაც თანხმლებ ფაქტორია და ეს მნიშვნელოვანია მაგრამ ეს არის ალბათ მეათე ხარისხოვანი და სკოლა არ არის მხოლოდ შენობა სკოლა შედგება როგორც მასწავლებლებისგან მოსწავლებლებისგან ადმინისტრაციისგან ისევე მშობლებისგან და თუ თანხმედრა არ არის და თუ ესენი პარტნიორობით არ მუშაობენ ასე ვთქვათ ამ 12 წლის განმავლობაში კიდევ უფრო მეტ ხანსაც მაშინ არაფერი გამოვა და ერთსაც
ხშირად დავამატებთ აქ გადაცემაში ძალიან გიყვართ ამას ვაფასებთ რიცხვები და ციფრები და ამიტომ არც თქვენ მოისაკლისებთ ვცდილობთ და სკოლის პირველი ნაწილი ანუ პირველი 6 წელი ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ უფრო მნიშვნელოვანია სკოლამდელი აღზრდა და ერთ-ერთი ძალიან ასე ვთქვათ კარგი და ავტორიტეტული კვლევის თანახმად $1 დახარჯული აი სკოლამდელ აღზრდაში დაახლოებით $14-დან $17-მდე უდრის ამონაგებს და ნუ დაახლოებით აი მერე რო დაიწყოთ ინვესტირება. ამიტომ სინამდვილეში ის ვფიქრობს რომ მე ეკონომიას გავაკეთებ და თავიდან ნუ რა მოხდა არ არის მნიშვნელოვანი. პირიქით არ არის ეს სწორი. და უფრო ზვირიჯდება. ეს სანამ რეკლამაზე ზუსტად ამიტომ ჩვენ გავხსენით ზუსტად მაგ აზრზე რომ მივედი, ჩვენ გავხსენით ჩვენი საბავშვო ბაღი, სადაც მუშაობს პრესკული და ეს პრესკულიდან ვიღებთ ზუსტად პრინციპი რომელიც სკოლა არის შეუძლებელია, იცით ეს ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად და უნდა გითხრათ რომ ჩვენ ახლა ჩვენთან ბაღში ნუ ადგილი მდებარეობაც ისეთია თვითონ ბაღიც საკმაოდ განთქმული და მოყავთ ნუ უცხოელებსაც რომლებიც ცხოვრობენ ჩვენთან საქართველოში და უნდა გითხრათ რომ 3 წლის ბავშვებში უკვე შეიმჩნევა ძალიან დიდი განსხვავება ჩვენ მოქალაქეებსა და არაჩვენ მოქალაქეებს შორის და რაში იცით აი ჩვენი მოქალაქე ბავშვები რომ შემოდიან და ძირითადად დარბიან და სათამაშოებს აგდებენ და თამაში არიციან იცით რატომ მშობელს უფრო ბაღამდეც ბავშვის მნიშვნელობა არის 6 თვიდან უნდა უჯდეს მშობელი ან ვინმე და ანვითარებდეს ფერებს ასწავლიდეს ფორმებს ასწავლიდეს სულ უნდა ასწავლიდეს თამაშით ბაღამდე 3 წლამდე უკვე არის დიდი ჩამორჩენა ძალიან დიდი არიან შემოდიან ბავშვები რომლებიც ფაზლებს გადასარევად აკეთებენ და არიან ბავშვები რომლებიც უნდა ითამაშოს ასეთი სტრუქტურა უკვე სახელმწიფოს მხრიდან უზრუნველყოფილი როცა კერძო სკოლები კერძო სასწავლო დაწესებულებები ამ სტრუქტურაზე ფიქრობენ მსჯელობენ საკუთარ ბიზნესში შეაქვთ მათ შორის ცვლილება განათლების სამინისტროს რამდენად აქვს საერთოდ ანუ ეს არის თქვენი ციკლი ანუ დაბადებიდან დაწყებული და ნუ სახელმწიფო ერთვება სამწუხაროდ საყოველთაო განათლება ჩვენთან იწყება უკვე სკოლიდან დაწყებითი და საბაზო ხო და სამწუხაროდ სკოლამდელი განათლება ყოველთვის მისაწვდომი არ არის და მართლა ყველა კვლევა ამბობს იმას რომ სკოლამდელი განათლება და სწორი სკოლამდელი განათლება ძალიან მნიშვნელოვანი განმაპირობებელი ფაქტორია შემდგომი წარმატების მოსწავლეების და რაღაცა იმ საწყისი უნარების განვითარებისთვის რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი რა შემდგომში რა დრო გჭირდება ჩვენ რომ თქვათ რაღაც უცხოელი დონორების დახმარებით რეაბილიტირებული სკოლების რაოდენობა იზრდება. რა დრო გჭირდება ჩვენ და რა ნაბიჯები სანამ ამას ვადგავთ მოდი სარეკლამო პაუზაზე გავიდეთ და ამ თემით დავბრუნდეთ რამდენიმე წუთში. ამ თემას ვაგრძელებთ საუბარს დაგვრჩებით. ვაგრძელებთ სასკოლო განათლებაზე საუბარს. ჩვენთან ერთად არის მეგი კავთუაშვილი, BMG-ს რეპორტიორი, რეზი აფხაზავა, გიორგი მელაძე, მანანა სანაძე. რეზის შევაწყვეტინეთ უკვე იმაზე და მეგი გაიმეორებს ახლა და აი თქვა იმ თქვა ცვლილებებიდან გამომდინარე, რასაც ვხედავთ საჯარო სექტორში. რამდენი წელი გჭირდება და რითი უნდა დაიწყოს სახელმწიფომ, რომ ეს უფსკრული თვითონ შეამციროს და არა თქვა ვუთხრათ კერძო სკოლებს რომ შენ არ განვითარდე. ხო, ანუ აქ განათლებაში მნიშვნელოვანი ის საკითხია, რომ აი რაღაცა ერთის დაწყებით, ანუ ერთი საკითხის, ერთი სეგმენტის მოგვარებით სამწუხაროდ ეფექტი არ არის შესაბამისი. ანუ აქ არის რამდენიმე ფრონტი უნდა გაიხსნას ერთდროულად და დაწყებული მასწავლებლების კვალიფიკაციის და ახალი მასწავლებლების სისტემაში შემოყვანით, დაფინანსებით, ინფრასტრუქტურით, სასწავლო პროგრამების განვითარებით, დამხმარე რესურსებზე. აი ამას ერთ-ერთიც რო ამოაგდო, აქ ურთიერთგადაბმული არის ეს ყველაფერი. ერთ-ერთიც რო ამოაგდო ის არის საქმე ხო რა მასწავლებლებს რაც შეეხება ახლა ჩვენ სამწუხაროდ ამ საკითხის პოლიტიზირებიდან გამომდინარე ჩვენ სამწუხაროდ გვაქვს ძალიან მძიმე მდგომარეობა რეალურად კვალიფიკაციის დადასტურებასთან დაკავშირებით მასწავლებლებში თუმცა თუ ჩვენ ამ სისტემას დღეს არ გავხსნით და ჩანაცვლების სისტემა არ შემოვა და არ გახდება უფრო ადვილი შესვლა სკოლაში უმაღლეს განათლება დამთავრებული ადამიანისთვის და მე იქ დარჩენა იქნება უფრო რთული იმიტომ რომ იქ რო დაადასტუროს ეგ უფრო სწორია რომ თავიდან შეიყვანო შენ ეს ადამიანი და იმ გარემოში მე თხოვო რომ
კიდე განვითარდეს და ჩვენ დღეს თუ ესეთი პოლიტიკა გაგრძელდა სამწუხაროდ ჩვენ მივიღებთ რომ ეს ისე მდგომარეობას როდესაც ეს მასწავლებლებიც რომლებიც ჩვენ შეიძლება არ მოგწონს რაღაც ნაწილი ესენიც სანთლის საძებარი გაგვიხდეს და რეალურად საჯარო სკოლები შეიძლება დაკეტვის წინაშე დადგეს. ეხლა ადრე თუ გვიან უკვე რომ ცხვირით წავარტყავთ უკვე ამ ფაქტს მე გახსნიან ამ სისტემას მაგრამ დღესვე უნდა მოხდეს ამ გაკეთება რომ ჩვენ მაქსიმალურად შევეცადოთ რომ უმაღლეს განათლება მიღებული ადამიანები შევიყვანოთ სკოლაში და ეს ტანჯვა-წამება კიდე დამატებითი ის უშლის რომ რეგულირებადი პროფესია არის და დღეს უნდა შენ კიდე ერთ უმაღლესო დაამთავრებ მე იქ უნდა დამატებით კიდე 60 კრედიტიანი გაიარო ის 60 კრედიტიანი რაღაცა იმაში მაგალითად ქუთაისში შეიძლება არ არის ვერ აიღებს 60 კრედიტიანს მაგალითად სამოქალაქო განათლებაში უნდა მიყარო იქ ყველაფერი წამოხვიდე აქა მე დაამთავრო ეს 60 კრედიტი მე შეხვიდე სკოლაში და თან ჯერ ვარ ხარ მასწავლებელობა არ გიგემია ეს ამბავი და მე შეიძლება საერთოდ არ მოგეწონოს და ეხლა ვინ გაიგიჟებს თავს ჯერ ესეთი იმ რეალურად იმ ხელფასების და ანაზღაურების პირობებში ხო ანუ ამ ყველაფრისთვის ეხლა რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ აი ამ სხვადასხვა მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია რომ არსებითად გაიზარდოს დაფინანსება განათლების სისტემაში იმიტომ რომ ერთის მხრივ კი ბატონო კერძო სექტორი ვითარდება და ეხლა ახალი სტანდარტები მუშავდება და ძალიან მნიშვნელოვანია რომ კერძო სექტორს მეტი თავისუფლება მივცეთ პროგრამული თვალსაზრისით რომ ეროვნული მიზნები იყოს ორიენტირი და არა ეროვნული სასწავლო გეგმა, როგორც ერთადერთი გზა ეროვნული მიზნების მიღწევის, სხვა საშუალებებიც არის იმ ეროვნული მიზნების მიღწევის და ეს მრავალფეროვნება უნდა წახალისდეს სახელმწიფოს მხრიდან და მეორეს მხრივ საჯარო სექტორში, ამ საჯარო სკოლებში უნდა უფრო მეტი თანხები დაიხარჯოს, რომ და გამოთავისუფლდება რაღაც წინასწარ ვამბობდი, რაღაც გარკვეული თანხები, ეს უნდა კიდე გაიზარდოს და ეს თანხები უნდა დაიხარჯოს საჯარო სექტორში, რომ სასტარტო პირობები შეუქმნათ ჩვენ მოსწავლეებს ერთნაირად განათლების სამინისტროს დაფინანსება. ხო, აი ესე ჟღერს რომ არის აი მილიარდზე მეტი განაწილება. არა, მილიარდზე მეტი კაცო, ამხელა სისტემაზე, ამხელა ტვირთზეა ლაპარაკი, 9 მილიონზე მეტი მოსწავლე ყავს. დღეს რომელსაც ვაუჩერი აქვს 300-400 ლარად ну დამატებით კიდე სხვა თანხებსაც ურიცხავს ბევრი არაფერს სახელმწიფო სკოლებს მაგრამ წარმოვიდგინე 300 ლარად თქვენ წელიწადში შეიძლება რომ ვინმე ხარისხიანი განათლება მიიღოს აი როგორ წარმოგიდგენიათ საერთოდ და დამატებითი რესურსის მოძიება გიწევთ კერძო სკოლებს კიდე 500-ად რა ვიცი კერძო სკოლები ვაუჩერი მოყვება კერძოშიც ოღონდ ცოტა მცირე რაოდენობით ხო არა იგივე რაოდენობით აქ პირიქით არის ანუ ეს ვაუჩერი არის დამატებითი რესურსის თორე სიამოვნებაში ძირითადი რესურსი არის სხვა და რეალურად ანუ ცოტა ეს თემა რო გავაგრძელოთ ანუ ამის დროს რაც შეეხება გააჩნია რამდენად რადიკალურ რეფორმებს განახორციელებ ну ერთი არის მაგალითად აიღო და მთელი ეს ბიუჯეტი მაქსიმალურად ყველაფერს მოაშორა და გაუშვა ვაუჩერებში. ანუ ადგე და როგორც უმაღლეს განათლებაში არის 2050 ხო ეს ვაუჩერი დაახლოებით აი დაახლოებით რაღაც აი მაგ ციფრებამდე მივიდეთ. ოღონდ სხვა ყველაფერს მოვაკლოთ. იმიტომ რომ ფაქტია რომ ეს სისტემა არ მუშაობს. ამ შემთხვევაში გაჩნდება ძალიან ბევრი კერძო სკოლა, რომლის ფუნქციაც იქნება და მიზანიც იქნება კარგი განათლება მისცეს უკვე მოსწავლეს და ოჯახს, იმიტომ რომ კარგი განათლება თუ არ მისცა, იქ კლიენტი აღარ მივა. შესაბამისად იქნება ჩვეულებრივი მოთხოვნა მიწოდება როგორც ყველაფერს შეასრულოს. თუ ცუდი სკოლა იქ შულს არ მიიღვა. მაგრამ ეს ბაზარმა უნდა დაარეგულიროს. ბაზარმა კი არა, ბაზარმა კი არა, ჩვენ უნდა მოვიფიქროთ. ანუ არა, საზოგადოება ამას ვერ დაარეგულირებს. არა, როგორ ფიქრობთ? ანუ მე უფრო მაინტერესებს ჩემი შვილის მომავალი თუ მინის ან რომელიღაცა ჩინოვნიკი. მე ავირჩევ ყოველთვის ყველაზე კარგ სკოლას ჩემი შესაძლებლობების ფარგლებში ჩემი შვილისთვის, ხო? ანუ რა გამოდის რომ ვინც თქვა ერკვევა რა არის კარგი სკოლა, მაგრამ არ აქვს შესაძლებლობა ის ვერ აირჩევს. ან თქვა სახელმწიფო როგორ რჩება მე ბიზნესის მაგაში ანუ თუ სკოლაში მიდიხარ და იქ არ ვიცი თუ არის ეს დავალება თუ არა ანუ ყურს უწევენ ვინმესთვის რთული გასაგებია რომ ეს ცუდი სკოლაა არა მათ შორის სახელმწიფოს პასუხისმგებლობაც არის რომ ის ადამიანები ის მოსწავლეები რომელთა მშობლები მაინც და მაინც ვერ ერკვევიან ისინი არ დააყენოს დისკრიმინაციულ მდგომარეობაში არ ჩაყენოს თუმცა აი საჯარო ერთი რაღაცა საჯარო სკოლებშიც არის განსხვავება მნიშვნელოვანი რა კერძოს რო ვეცით ქალაქსა და სოფელს შორის არის უდიდესი განსხვავება საჯარო სკოლების შიგნით. არა და თვითონ ქალაქშიც არის. სოციო-ეკონომიკური სტატუსით არის. ხო, უბნებში, სადაც მაგალითად მაღალ შემოსავლიანი ადამიანები ცხოვრობენ, ეგრეთ წოდებულ პრესტიჟულ უბნებში, იქაც არის განსხვავება და ხო, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ მაგას ვამბობთ მე რომ სკოლას არ აქვს გამათანაბრებელი ფუნქცია, იმიტომ რომ სკოლის გავლენა საჯარო სკოლის განსაკუთრებით გავლენა მოსწავლის წარმატებაზე არის ძალიან დაბალი პროცენტულად. ანუ შენ დამატებით სხვა ფაქტორები
ფაქტორები საცხოვრო, ვინ არიან შენი მშობლები, რამდენია შენი შემოსავალი, ასე შემდეგ. სახში რამდენი წიგნი გაქვს, აი ეს კი განაპირობებს და ასე შემდეგ. აი ეს ფაქტორები განაპირობებს. ამიტომ არის სახელმწიფო მაქსიმალურად უნდა ფოკუსირება მოახდინოს იმაზე, რომ სკოლის როლი გაზარდოს. რომ ეს ფაქტორები არ იყოს, იმიტომ რომ ეს ფაქტორები მე აი ზუსტად ეს ეკონომიკური ფაქტორი, სოციო-ეკონომიკური ფაქტორი რომ არის ძალიან დიდად განმაპირობებელი ამისი, სწორედ ამიტომ ჩნდება მე ეს უფსკული რა და საქართველოში უამრავი ფული იხარჯება ჩრდილოვან ბაზარზე, განათლებაში და ეს არის რეპეტიტორობა, რაც არის ტოტალურად გავრცელებული და ვისაც ეგეც სერიოზული დისბალანსის საშუალება მეტი ფული უნდა იყოს განათლებაში და რეალურად რომ იცით ჩვენ თავარი ალბათ ამ შემთხვევაში არის დავთქვათ ჩვენი მიზანი რა არის უსწრაფესი თუ ჩვენ ძალიან სწრაფად გვინდა რომ ჩვენი ბავშვები კარგად განათლებას იღებდნენ და კარგ სკოლაში მაშინ ხომ ხედავთ რომ აქ ერთადერთი გამოსავალი არის რომ მნიშვნელოვანწილად რაღაცები განკერძოვდეს და კერძო სექტორს მეტი მივცეთ, იმიტომ რომ დღეს ყველაზე ძლიერ მუშაობს კერძო სექტორი, ესე იგი აი ის მოუვლის ამას, მე არ ვამბობ რომ ეს რეგულირებადია ყველაფერი, სამინისტრო ბუნებრივია ამას არეგულირებს თავისი კანონებით, სტანდარტებით და შემოწმებებით და ასე შემდგომ, მაგრამ დღეს ეს იქნება ძალიან დიდი გამონთავისუფლება სახელმწიფოს რესურსის, იმიტომ რომ აი დარჩენილ ნაწილში, სადაც მართლა გვყავს სოციალური დაუცველი ნაწილი, აი იქ ჩვენი საჯარო სკოლა ისე გავაძლიეროთ, აი იმ დარჩენილი რესურსით, რომ ის უკვე უტელდებოდეს უკვე კერძო სკოლას, იმიტომ რომ ჩვენ თუ ამას არ შევამცირებთ, ani ზუსტად ის გვექნება, რასაც ახლა ქალბატონი ამბობდა, ანუ ჩვენ გვექნება მასიურად ცუდი სკოლა, ჩვენ გვექნება მასიურად უსწავლელი ბავშვები, თუ ჩვენი მიზანი არის სოციალური თანაბრობა, ნახეთ, თუ ჩვენი მიზანი ეს არის, მაშინ ჩვენ ეს მიღწეული გვაქვს და რაზე ვიღწვით. თუ ჩვენ გვინდა რომ ბავშვებს ჰქონდეთ კარგი განათლება, ეს სხვა მიზანია. და ეს უსწრაფესად სადაც იქნება, იქ უნდა გავაკეთოთ. და მე უკვე ვიფიქროთ იმაზე, როგორ მაქსიმალურად დავიცვათ სოციალური თანაბრობა, იმით რომ გავაძლიეროთ საჯარო სკოლა. მაგრამ მერწმუნეთ, რაც უფრო მეტ სახსებს გამოანთავისუფლებს სახელმწიფო ამ შემთხვევაში, მით უფრო შეიძლება იმ ნაწილის ფინანსირება და იმ ნაწილის განვითარება, რომელიც მას დარჩება. აი ეს არის ახლა კი ბატონო, მე ვიტყოდი რომ უბრალოდ ხელი არ უნდა შეუშალოთ კერძო სკოლას. რა, კიდე რამე კი არ უნდა მივცეთ, რამე განსაკუთრებული კი არის საჭირო. უბრალოდ ხელს ნუ შეგუშლიან, დანჩენს მივხედავთ ჩვენ ნაწილს, ჩვენ რამდენსაც მივხედავთ და რამდენსაც კარგ სერვისს მივცემთ, მით უფრო ნაკლები დარჩება მისახედი სახელმწიფოს და რესურსებს ეგება და უფრო კარგად გამოიყენებენ და ხო ზოგადად ხელი არ უნდა შეგუშალოთ იმისთვის რომ იმიტომ რომ ჩვენ სხვა მიზნები გვაქვს სტანდარტები გვაქვს ახლა ყველაზე ვერ ვიტყვი მაგრამ მე ერთ-ერთი რაც მინდა თავისუფლება ამიტომაც მაგალითად წელს ხსნით IB პროგრამას რომელიც საერთაშორისო პროგრამა არის სადაც სხვა სტანდარტებია მეტი თავისუფლება საერთოდ არ არის სახელმძღვანელოები რომლებიც გვაქვს ანუ პირველივე კლასიდან აქვთ პედები და შიგნით არის ყველაფერი ჩაჭვირთული ანუ ცოტა სხვა რაღაცაა საუბარი. რაც შეეხება თუ ვიღაცა არის მართლა ნიჭიერი და კარგი და თანხა არ აქვს, მაგისთვის სტიპენდიები არსებობს. გვაქვს მაგის საშუალება ჩვენ და ვაკეთებთ კიდევ. კერძო სკოლებსაც არ შეუძლია, იმდენად დახურულია მაგალითად მასწავლებლის პროფესია, რომ კერძო სკოლებს ვეღარ პოულობენ ნორმალურ მასწავლებლებს. იმიტომ რომ დახურულია ესა და იქეთ არ არის დიდი განსხვავებისთვის არის ავარო. მაგრამ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად გავხსენეთ ეს ჩვენი უნივერსიტეტის რესურსი, ძალიან კარგი კონვეიერივით გავაკეთეთ, იმიტომ რომ ჩვენთან არის მოგეხსენებათ არჩევითი მაინორი და აი ამ არჩევითში თავად გააუქმეს ახლა როდის გააუქმეს არა კინავა ამ არჩევით მაინორში 60 კრედიტში სტუდენტების ის ნაწილი რომელსაც უნდა სკოლაში წამოსვათ თქვა ისტორიკოსების და არქეოლოგების ფილოლოგების ისინი იღებენ აი ამ 60 კრედიტიან მაინორს და მე ჩვენ მიგვყავს ისინი სკოლაში და მართალი გითხრათ საოცარი შედეგია იმიტომ რომ ეს სულ სხვა არის სხვა ახალგაზრდული ხედვას თანამედროვე აზროვნება ეს არის ძალიან დიდი მადლობა უღრმესი მადლობა მე გიკავთუაშვილს ესეთი თემის წამოშრისთვის ეს მხოლოდ თემის ასე ვთქვათ დასაწყისია და გახსნა არის აი იმისოთ რომ მომავალშიც გააგრძელო მე კი ფასილიტაციას თუ მოდერაციას რაც გინდა და არ ვქი მთავარია რომ იყვნენ ჩვენთან ერთად რეზო აფხაზავა განათლების პოლიტიკის დაგეგმვისა და მართვის საერთაშორისო ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი მადლობა მას და ასევე მადლობა სტუმრობისთვის გიორგი მელაძეს ნიუტონის თავისუფალი სკოლის დირექტორს და დამფუძნებელს და მანნა სანაძეს UG სკოლის დირექტორს დიდი მადლობა მობრძანებისთვის ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში უკვე ვთავთ სახელმწიფო კანცელარიას რამდენიმე წუთის წინ მთავრობის ხდომა
დაიწყო სახელმწიფო კანცელარიაში, მას ტრადიციულად პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს. მიუხედავად იმისა, რომ დღის წესრიგი ჩემთვის უცნობია, ეს ყველაფერი მოიკვლია საქმიანი დილის სტუდიიდან ინგოროყვას 7 ნომერში მარდად წაბრძანებულმა თათია ჩაფიჩაძემ, რომელიც ახლა გვერდება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის გადასახადის გადამხდელთა თანხებს რაბედიელი სამშაბათს დილით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით გიორგი, დიახ, როგორც ჩვენ უკვე ახსენე, მთავრობის კანცელარიაში მთავრობის სხდომა სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო და სხდომის დაწყებამდე პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა მედიისთვის ტრადიციული კომენტარი გააკეთა. პრემიერი დღეს 5 საკითხს შეეხო, მან ახსენა დატუნაშვილის დაკრძალვის ფაქტი და განაცხადა, რომ დიალოგი, სამშვიდობო დიალოგი მხარეებთან გაგრძელდება. ასევე პრემიერმა ისაუბრა ვიზა ლიბერალიზაციის თემაზე და განაცხადა, რომ ქვეყანა იმუშავებს იმისთვის, რომ ქვეყანამ შეინარჩუნოს ის დიდი მონოპოლარი, რაც ვიზო მიმოსვლით საქართველოს მიიღო. დღესვე პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ მთის განვითარების ასიგნებებისთვის 20 მილიონი ლარიდან 10 მილიონი მოხმარდება ინფრასტრუქტურის განვითარებას. ასევე ცნობილი გახდა, რომ სახელმწიფო რეგიონებისთვის შეისყიდის სასწრაფოს ახალ მანქანებს, რაც შეეხება მაღალმთიან რეგიონებს. ამ რეგიონებში იქნება ჯიპის ტიპის ავტომობილები შეძენილი. პრემიერმა დღესვე ასევე ისაუბრა დამოუკიდებლობის 100 წლის თავისადმი მიძღვნილ ღონისძიებებზე, როგორც ცნობილი ხდება. დღეს წელს ქვეყანა უპრეცედენტო სამზადისი აქვს 200-მდე ღონისძიებაა დაგეგმილი მთელი ქვეყნის მასშტაბით და დღეიდანვე უკვე ამ ღონისძიებებზე მუშაობა დაიწყება. დღევანდელი მთავრობის სხდომაზე სულ ჯამში 43 საკითხს განიხილავენ მთავრობის წევრები, მათგან 26 საკითხით წარმოდგენილია ვიცე-პრეზიდენტი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი, ასევე 3 საკითხით არის წარმოდგენილი რეგიონალური და ინფრასტრუქტურის განვითარების მინისტრი ზურაბ ბალავიძე, ერთ-ერთი გახლავთ ანაკლიაში შავი ზღვის ღრმაწლოვანი ნავსადგურის მშენებლობის და ასევე გადაცემის საკითხებზე განკარგულების პროექტი. დღევანდელი მთავრობის სხდომაზე ასევე იმყოფება თბილისის მერი კახი კალაძეც. ჩვენ ურჩებით მთავრობის კანცელარიაში და უფრო დეტალურ ინფორმაციას განსახილველი საკითხების შესახებ, ასევე კომენტარებზე, რომელიც სხდომის დასრულების შემდგომ იმედს ვიტოვებთ, რომ მედიასთან გაკეთდება, უკვე დამატებით ინფორმაციას ჩვენს მაყურებელს მომდევნო გამოშვებებში შევთავაზებთ. თათია ჩაფიჩაძეს მადლობა დაუდგომელი შრომისთვის. თუ არ ჩავთვლით, რომ დიმიტრი ქუმსიშვილი დააწინაურა თუ დააქვეითა კაცმა არ იცის. გააჩნია. საქართველოს კონსტიტუციიდან გამომდინარე და ვიცე-პრეზიდენტად აკურთხა მთლად პირდაპირ ეთერში, რომელიც ისე მესმის მისიც და თათიასიც. ეხლა როგორია 26 საკითხიდან 24 თუ 28-დან 26 მარტო ერთმა მომხსენებელმა რომ დაძაბუნებული ხარ? ხო, და მით უმეტეს როცა სულ რამდენიმე საათის წინ, დაახლოებით 2 საათის წინ თათიამ არაჩვეულებრივი პრეზენტაცია გაიკეთათ, რომელიც სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე დაიდება, მსოფლიო ქვეყნების მიხედვით ევროში გამოხატული საპენსიო ანაზღაურება. მე მგონი ეს არის დღეს საინტერესო თემა კიდევ ერთი მე დავამშვიდობები მაყურებელს, თუმცა გიორგი არ გემშვიდობებათ, მე გვანცასველოდები ახლა ეთერში. ქალების ნარატივში იქნება დღეს წარმოდგენილი სტუმრებთან ერთად, რა თქმა უნდა, საინტერესო ეთერი გელოდებათ, აუცილებლად უნდა დაალოდოთ ქალების ნარატივს გვანცალაყიძესთან და გიორგი საკაცესთან ერთად. ხვალ დილის 8-ზე შეხვდებით საქმიანი დილის ეთერში და აუცილებლად უყურეთ საქმის კურს ზუსტად 3-ზე. მე კაპოციკატესთან და დათო ჭალღონიასთან ერთად ბედნიერ დღეს გისურვებთ.